გამარჯობათ ბატონებო და ქალბატონებო, თქვენ წინაშეა გადაცემა ძალაუფლება ხალხს, მე გიორგი ბურჯანაძე ვარ. დღეს ჩემთან ერთად ამ გადაცემის წამყვანები იქნებიან ბატონი გელაღლი ღვაშვილი, ბიოლოგიის დოქტორი, პროფესორი და ჩემი მუდმივი მხარდამჭერი ბატონი ჰამლეტ გეგია, რომელიც არის ჩვენი ჟურნალისტთა კავშირის შემოქმედებითი კავშირის თავმჯდომარე. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ქართულ პოლიტიკაზე, საშინაო პოლიტიკაზე, ძირითადში იცით, რომ ეს დღე არის სამშაბათს ეთმობა და ქართულ სახელმწიფოზე. არაერთხელ გვითქვია ამ ტელეეთერში, რომ ჩვენი ქვეყანა მდიდარი სახელმწიფოა. მდიდარია თავისი რესურსებით, თავის გეოპოლიტიკური მდგომარეობით და ჩვენ შეგვიძლია მართლაც რომ ბედნიერი და წარმატებული სახელმწიფო ავაშენოთ, მაგრამ გარკვეულ ძალებს ეს საქართველოში არ აწყობს. ბოლო ინფორმაცია, რომელიც მე მივიღე და რომელიც მინდა წაგიკითხოთ, ეს არ არის უკვე ჩვენგან ნათქვამი, თუ ჩვენი არ გჯეროდათ, ეს უკვე თქვა IBRD-ის პრეზიდენტმა სუმა ჩაკრაბატიმ, რომელმაც პირდაპირ განაცხადა, რომ საქართველოში არის ძირითადად სამი უმთავრესი რესურსი და პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს არის მისი ჰიდრორესურსებიო. თუ კი მას წარმოდგენია აქ დღეს თანამედროვე ფასებზე, ნავთობზე და სხვა ენერგორესურსებზე, კარგად ესმის როგორც წყალი, როგორც პირველადი რესურსი, ერთ-ერთი უმთავრესი აქ როგორც ენერგეტიკის წყარო, ისევე როგორც მოხმარებისათვის და საქართველო მართლაც რომ უმდიდრესია და ამ მიმართულებით შეიძლება მართლაც უზარმაზარი ინვესტიციები ჩაიდოს და შესაბამისი შემოსავლები მიიღოს ქვეყანა. მეორე მხარეს, რასაც ის მეორე საკითხს, რასაც ის ხალხს უსვამს, ეს არის საქართველოს საინტერესო გეოპოლიტიკური მდგომარეობა. ჩვენც არაერთხელ ვისაუბრია საქართველოს გეოპოლიტიკაზე, თუ რამდენად მდიდარი ქვეყანა. აი ეს ბოლო დროს და აგრეთვე იმაზე, თუ როგორ მიავდება საქართველოს გეოპოლიტიკური პოტენციალი და ამის ერთ-ერთი მაგალითი არის ის მაგალითი, რომელიც ბოლო დროს ხდება, ანაკლიის პორტი, რომელიც ჩინელებს სურდათ 6 მილიონ 600 მილიარდად შეესყიდათ, აქ აკეთდა რაღაც წარმოუდგენელი პროექტი და ჩვენმა ხელისუფლებამ TBC ბანკს გადაცა 2 მილიარდ ნახევარ დოლარად. ანუ ელემენტარული 6 მილიარდი და 600 მილიონი არის 4 მილიარდი 100 მილიონი, თუ უფრო მეტი ვიდრე 2 მილიარდი ნახევარი. უფრო მეც ვეტყვი, ამ მიმართულებით იმის ნაცვლად, რომ დაეწყოთ ახლა ინვესტიციების ჩადება ანაკლიის სპორტში და ეგ შესაძლებამის ინფრასტრუქტურის გასაკეთებლად და გაწერილი უნდა ყოფილიყო ეს დროში, იმიტომ ორი თვე უკვე გავიდა. ეს ბატონი წაყვანილი ყავდათ გაერთიანებულ ემირატებს, სადაც ის თავად ეძებდა ახლა სხვა ინვესტორებს. ანუ რისთვის აიღეს? გადაყიდვისთვის ეს სპორტი, და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ანაკლიის სპორტის სამუშაება ჩინური ინვესტიციების გარეშე შეუძლებელია, ჩინური ტვირთების გარეშე, და ჩვენ ხედავთ, რომ ჩინური ტვირთის გარეშე, რომელიც დღეს საქართველოს გვერდსულის გარკვეული პოლიტიკის გამო გადაზიდვები საქართველოში იკლებს, შესაბამისად შემოსავლებიც იკლებს. ეხლა რა მინდოდა მეთქვა, ამასობაში სანამ ეს ხდება ბატონებო, ჩვენ რატო ვიყავით ჩინური, ასე ვთქვათ, ამ ინვესტიციის წინააღმდეგი? ჩინეთმა წინააღმდეგი როგორ აი სიტუაციას აგიხსნით, უბრალოდ ჩინეთმა ამ 6 მილიარდ 600 მილიონ დოლარის ინვესტიციაში მოითხოვა თავისი ლოკაციები და თავისუფალი ტურისტული გარემო თავისი მოქალაქეებისთვის. ჩვენ რა ვთქვით მაშინ, რომ ასეთი თავისუფალი გადაადგილების მეცემა ჩინეთისთვის არ შეიძლება რამე თუ ელემენტარული შედარება, ხო? დემოგრაფიული მდგომარეობის 1.3 მილიარდ მილიონიანიერი და 3.7 მილიონ ცალ ვართ დარჩენილი და ჩვენ რას ვიგებ დღეს? იმის გამო, რომ როგორც ეთყობა აქ ძალიან უნდათ ჩინეთს რამენაირად, ესე იგი ჩინეთზე გადაყიდონ ეს პროექტი, ანაკლიის პროექტი, წავიდა საქართველოს ტურიზმის მინისტრი გვარი, არც მახსოვს, არც მაინტერესებს და დადო ხელშეკრულება ჩინეთთან, სადაც პირდაპირ ნათქვამია, რომ თავისუფალი ტურისტული გარემოა უკვე შექმნილი, ანუ ჩინელ ტურისტს ბრჭყალებში შეუძლია საქართველოში ჩამოსვლა ყოველგვარი ვიზის გარეშე. ეს იმ მომენტში, როდესაც ქვეყანა ევროპასთან, ესე იგი, მოლაპარაკებებშია შესული და ძალიან, ესე იგი, წკიბდზე დგას საქართველოს საკითხი, გვექნება თუ არა თავისუფალი გადაადგილება და თავისუფალი ვაჭრობის ესე პერსპექტივა ევროკავშირთან. ამას გარდა, რას გვეუბნება ბატონი ჩაკრაბატი, IBRD-ის პრეზიდენტი, ყველაფერთა ერთად ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოსიო არისო გამართული ინფრასტრუქტურული სახელმწიფო, ანუ ჩვენ მართლაც გვაქვს გარკვეული
უპირატესობა უკრაინასთან შედარებით, თუნდაც რუსეთთან შედარებით, იგივე საბაჟო იქნება, ეს იქნება საგადასახადო და მათ შორის მოწესრიგებული ასე თუ ისე ეს საკითხი, თუნდაც ახლა ჩვენ მეზობელი აზერბაიჯანს და სომხეთს შეხვედრით რა მდგომარეობაშია. საბოლოო ჯამში, როგორც აღვნიშნე, საქართველოს სახელმწიფო არის მდიდარი და ახლა ერთი შეცდომა დაუშვა, რომ საქართველოს არა აქვსო ესე იგი ნავთობი და გაზიო, მაგრამ აქაც სერიოზული შეცდომაა დაშვებული. არაერთი კვლევა ჩატარდა ამერიკელების მიერ, ხალხურ კონსორციუმ და ჯერ კიდევ გეტყვით 2000 წელს იყო ფოადრ 99 წელს გამოცხადებული, რომ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით სკანერება მოხდა კოსმოსიდან და მთელი ესე იგი საქართველოს მთლიანად გასო სიღრმისეულ ნავთობზე. გარკვეული შეფერია ეს ერთი და მეორე კიდევ ჩვენ რო ვისაუბრეთ, რომ საუბარი არის ტრილიონობით კუბომეტრ გაზზე. ასევე ამერიკული იგივე ფრონტერამ გამოაცხადა და თუ ფრონტერა ეს აფერისტია, სახელმწიფო უნდა თქვას, რომ აფერისტია. თუ ფრონტერას კვლევები მართალია, სახელმწიფო უნდა გითხრას, რომ მართალია. ამ უნდა დასტუროს, ხო, ან უნდა უარყოს. ხო, თქვენ ჩვენი წარმოშობა, ვით უმეტეს შავი ზღვა აქ არის და ვიცით გაზის მარაგები. თუ აზერბაიჯანშია, ცოტა როგორ შეიძლება რომ არის გამერიცხულად რა. აი ესეთი მდგომარე. ამას გარდა ჩვენ ყურადღება მინდა გავამახვილო, ახლა ბატონი არ არის ეთყობა ჩახედილი და ჩვენ გვაქვს უზარმაზარი რაოდენობა სპილენძის, ხო? აი დღევანდელ დღეს მოხდა ქართული სპილენძის აორთქლება, ის მადანი რომელიც იდო საყდრისში, ეს არ არის მარტო ოქრო ბატონებო, ეს არის ძირითადში სპილენძის მადანი. სპილენძის ოქრო, ელექტრონიკის ოქრო არის სპილენძი. უფრო სერიოზულად ისაუბრებს და რა თქმა უნდა საქართველოს მიწა და ის ენდემური ჯიშები, რომელიც აი თვლა საქართველოში მაგალითად, ეს არის უზარმაზარი სიმდიდრე. საქართველო ერთულ მოსახლეზე უფრო მდიდარია ვიდრე აზერბაიჯანი და რუსეთი საბოლოო ჯამში, რა ვიღოთ ჩვენ დღევანდელ მოსახლეობის რაოდენობის მიხედვით. ხო, პოტენციალურად. ესე თუ კიდე უფრო შევმცირდით, უფრო მდიდრებულად. არა, მე ვიძახი რომ რეალობიდან ამ რეალობიდან გამომდინარე და ეს თავარი მიზანი ხო ამათი რა იყოს, ქართველების გარეშე აღმოჩნდეს საქართველოს საბოლოო ჯამში 25 წლის მართლობა, ამას გვეუბნება ჩვენ. ძირითადი მესიჯი რა იყო? ქართველები ხართ ღარიბ ღატაკები, გათხავებულები, რესურსი არ არის, პერსპექტივა არ არის. მაქსიმუმ სოლომონ ისაკიჩ მეჯღანუაშვილები შეიძლება გახდეთ თუ არა და სოლომონ მორბედაძეები ხარ და დარჩებით სოლომონ მორბედაძეებად. აი ეს იყო მაგათი შინაარსი და მთავარი მართლობის სტილი კიდე აი შეიძლება მეგობარმა რეჟისორმა დამიტო არ დაგავიწყეს არქიფოსეთური, არქიფოსეთურის მართლობის სტილი, რომელიც ქართულ სახელმწიფოს ანადგურებს. აი ეს არის მთელი თავი და ბოლო, რომ გეკითხრათ, თქვენ ხარ ღარიბ ღატაკნი, რომ მაპატიე და ბოლო გოჭი არ დარჩეს ადამიანს და შიმშილით ამოხდეს სული და ვალებმა გაანადგუროს და საბოლოო ჯამში, როგორც ესე იგი ატომური ბომბის აფეთქების ტერიტორი ხო არ შეიძლება ცხოვრება და ხალხი ევაკუირება და გაქცევა სახდეს, ასე გარბი საქართველოდან უმდიდრეს სახელმწიფო და ტოვებს ქართველი ერთ ქვეთთან გადმოდივარ უკვე შესავალის შემდეგ. პირველში მივესალმები თქვენს ტელემაყურებლებს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამოსავალი დებულება რა არის ამ შეფასების, რაც იბიარდმა გააკეთა? იბიარდმა შეაფასა საქართველოს პოტენციალი იმ პირობითად პროდუქტის მეშვეობით, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე შეიძლება იყოს მოთხოვნადი. ანუ იბიარდის ამოსავალი წერტილი იყო არა ქართული სახელმწიფოს რესურსის დანახვა, რომელიც უზრუნველყოფს ქართულ სახელმწიფოებრიობას მარადიულად და ქართველი ერის არსებობას მარადიულად. წინამდეგ შემთხვევაში სახელმწიფოს აზრი არ აქვს და ერის, ასე ვთქვათ, ისტორიული დრო იკარგება და ამ შემთხვევაში ერის პერსპექტივაც ნოლია. იბიარდმა თქვა, რომ აი თქვენ ქართველებს ეს წყალი რადგან გაგდა ევროპაში მე-4 ადგილზე ხართ წყლის რესურსით, ამის არაბეთის სივრცეში გაყიდვა შესაძლებელია და საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციებისთვის ეს შეიძლება იყოს საინტერესო. თან გეოპოლიტიკური მდგომარეობა, თან ინფრასტრუქტურა, აქ რო ჩამოვა არავინ დაახჭობს სხვასთან შედარებით და თან ეს გზა, პორტი და ხო და ასე შემდეგ. ანუ იბიარდმა თქვა და სახელმწიფოებრივი მოწყობაც ეგეც შეიძლება. ხო, ანუ იბიარდმა თქვა, მე ქართული სახელმწიფოს მომავალი ზოგადად, როგორც ერთეულის არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს კაცობრიობის მომავალი. ეხლა ჩვენ ქართველებს გვაქვს ესეთი არჩევანი.
Razé uprovizrunot, kacobriobis natel momavalze zogadat tu ikneba chveni eris da chveni sakhemtipos arsebobaze maradiulad da amis mere ukve kacobriobis erzeobisaubro. Batono ekhe meore sarushlis khel. Tuki goeuneba chven resursebis shesakheb, romelsats iviqebs is khelisufleba, is kartuli khelisufleba, romelits gimalav shen da kartuli jigruli khelisufleba gimalav shen da areuneba tavis mosakhleobas. Ocha, rame sheichoba, badnomia khel. Me chemi sashvelobit ტელევიზიის საშუალებით, რომელსაც ყავს შეიძლება 3000 მაყურებელი, 4000 მაყურებელი ეუნები, შემდეგ ამას YouTube-ზე 1-200-300 მაყურებელი და აი ამ საზოგადოებას ვესაუბრები საქართველოს ინდრის, მაგრამ ქართულ ხელისუფლებას არასარ უთქვია ამ ჯიგარ ქართულ ხელისუფლებას. მე ვთქვი დიდერ დიდარია. მე ვთქვი, იდეა გაიჩარა. ნანა, მე ვთქვი. 1900 და კიდე ვიბიარდი დავადარეს. უბრალოდ ეს აზრით რა. 1991-12 წლის გადატრიალების მერე ნახავთ დოკუმენტს, რომელსაც ჰქვია საქართველოს მინისტრთა კაბინეტის განკარგულება 28 იანვრის თარიღით, რომელიც უკავშირდება მაგალითად ქართული მიწის პრივატიზების საკითხს. იზა 7 იანვარს გამსახურდია დატოვა თბილისი. და 28 იანვარს საქართველოს მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებით დოკუმენტია, რასაც ეყრნობა მერე მიწასთან დაკავშირებით ყველა იურიდიული პროცედურა. კარგია რა. როეძახი რომ ქართული ჯიგრული ხელისუფლება ბატონობია. სანამ მიაქ შემოვედი, ვინმე დაგირეკად და გითხრათ რომ რაღაცა შეიცვალა და ქართული ჯიგრული ხელისუფლება მოვიდა ხელისუფლებაში, მე უბრალოდ უბრუნდები ისევე საკითხს. ჯიგრული ბჭყალებში გელა ხო ხდები ბატონო? ნაციონალიზმი, ჩემო მეგობრებო, გაათანაბრეს რასიზმთან, გაათანაბრეს თავის ჭკვაში რაღაც ჩამორჩენილობასთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა უთხრა ამ მიდგომების ავტორებს, რომ მე გელა გლიგვაშვილი ვარ ნაციონალისტი და აქედან გამომდინარე, კაცობრიობის ნათელი მომავალი მაინტერესებს მხოლოდ იმის შემდეგ, როდესაც მე უზრუნველყოფ ქართველი ერის და ქართული სახელმწიფოს არსებობას მარადიულად. მაგის მერე მთელი კაცობრიობა ძალიან მიყვარს კიდეც და მეყვარება. გასაგებიანით რომ ვთქვათ, შეიძლება საპირპარეშო და აბაზანა იყოს საერთო, ოღონდ საკუთარ საძინებელში პატრონი შენ უნდა იყო, იქ არავინ არ უნდა გჭირდებოდეს. ეგლა თანამედროვე ლიბერალური მიდგომების თანახმად თუ ლიბერტანისტული თუ რაც ქვია, შეიძლება იქაც ვიღაცა გჭირდებოდეს ოხონ. Ну ჩვენ შემთხვევაში, ქართული ნაციონალისტების შემთხვევაში, ჩვენ არავინ ჯერჯერობით მერცამადლე არ აღჭირდება. ეხლა კიდევ ერთ მომენტზე მინდა გავამახვილო. ნაციონალისტებზე საუბრობ. ნაციონალურ მოძრაობაზე კი ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ ნაციონალისტურ იდეაზე, ეროვნულ იდეაზე, რომელიც მოიპარეს იმ ნაციონალებმა. არა, მაგენი არც არასდროს არ იყო. ხო, ეგრე დაუბრუნდეთ ნაციონალებს, რომლებიც ასე ვთქვათ, მიდომ იფუთებოდნენ რაღაც აი ამ განსაცდელში. მე მინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმა იცოდეს. აი, შეკითხვა არ დაგბადიათ თვითფასოდ ტელემაყურებლებო, რომ სააკაშვილი ხალხს ქუჩაში კლავდა, ციხეში აწამებდა, ართმევდა ქონებას, რა ვიცი მე, თუ რამის გაკეთება კაცი ჭამიური შეიძლება გაეკეთებინა, აკეთებდა. და ევროპის ასე ვთქვა დემოკრატიული ძალები დღევანდლამდე ხელსაფარებენ და დღესაც ეფერებიან. რატო, რითია ეს გამოწვეული? იმითი რომ სააკაშვილს უნარი ჰქონდა მოეტყუებინა ევროპა, თუ დაუშვათ ის ევროპელები არიან იდიოტები? არა, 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 მე გეტყვით. Ну, ლიბერალიზმის იდეაში, დევს თეორიაში, საფუძველში, რომ ლიბერალიზმის დამყარების საწყის ეტაპზე აბსოლუტური სახელმწიფო, ანუ დათრგუნვის მაქსიმალური მექანიზმები ლიბერტანიზმი, ლიბერალური თეორიისთვის მისაღები და არა თუ მისაღები, მისასალმებელია. და პირველ ეტაპზე ეს ითვლება ლამის აუცილებელ ატრიბუტად. ანუ თუ ვინმეს უნდოდა ასე ვთქვათ ლიბერალური სივრცის შექმნა, ის რასაც აკეთებდა სააკაშვილი, წარმოადგენდა ამ თეორიის შემადგენელ ნაწილს და გასაგებია რომ ეს ევროპელების დასხობით ეძახოდნენ, ნუ რა, ეხლა საქართველოს ამ ეტაპზე იმყოფება ჩამორჩენილი ქვეყანაა და ამ ეტაპზე ეს გასაკეთებელია. დაუკვირდით,
ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული ლიდერების სინანული გამოთქმული ამასთან დაკავშირებით ეს ეჟღერდა რაღაც ჩვენ დროზე ვერ მოვასწარით რომ შეგვეჩერებინა ეს ზეწოლა საზოგადოებაზე და ცოტა მეტი მოგვივიდა ამ რეპრესიებს ნაკლებად რომ გავგეხორცე ვერ ჩარეცხეს ჩვენი კულტურა რა როგორ უნდა ჩარეცხო 30 საუკუნოვანი კულტურა ვიღაცების მიერ მოგონილი ფსევდო თეორიის თანახმად რომელიც ვერან კრიტიკას ვერ უძლებს და ამის ნათელი მაგალითი ეს რაც თქვენ ბატონო გია რომ იბიარდი იძახის რომ აი ეს არის მარტო საქართველოს რესურსი ეს მაშინ როდესაც აი ახლა არც ისე დიდი ხნის წინ გაერო 38 სპეციალურ სესიაზე მიიღო დოკუმენტი რომელიც ეხება მიწის რესურსების მართვას მიწის ტყის და თევზის რესურსის მართვას რომელსაც ყველა ქვეყანა შეუერთდა, ერთხმად მიიღეს, საქართველოს შეუერთდა, სადაც წერია, რომ დიდი ინვესტიციების ხარჯზე მცირე მფლობელებისთვის მიწების წართმევა, კორუფციული გზით, ან სხვა გზით, ან აუქციონებით, ან რაღაც ყოვლად დაუშვებელია. რომ ეს საფრთხეში აყენებს სასურსათო უსაფრთხოებას კონკრეტული ქვეყნის პირდაპირ ითხოვს გაერო ფაო სურსათის უსაფრთხოების საერთაშორისო ფონდი რომ ეს დაუშვებელია და ნებისმიერი მეპატრონე მიწის ფორმის მიუხედავად კერძო არის თემური საკუთრება არის კოლექტიური საკუთრება მუნიციპალური საკუთრება საგვარეულო საკუთრება თუ რა კანონმდებლობის მიუხედავად აბსოლუტურად გათანაბრებულია და კანონმდებლობა უნდა მოერგოს ამ საკითხს და არა პირიქით ჩვენ ერთი შემოგვიგლა ერთი აი ზუსტად მოდიგეთ ერთ-ერთი ჩარტვა იქნება ძალიან უბრალოდ საერთოდ ის სიმდიდრე რომელიც ახლა ბატონი გია საუბრობდა ჯერ კიდევ სოროსის კვლევებით არის ეს დასაბუთებ ტრილიონებზე მეტი არის ბევრი რესურსი რომელიც მოთხოვნილება არის ბაზარზე საერთაშორისო კანონმდებლობით მთელი სიმდიდრე ეკუთვნის ხალხს ერს ხალხი და ერი საერთაშორისო სამართლით ლიბერალური თეორიით არა იგივე არის გაგებით აქედან გამომდინარე სამართლებრივი თვალსაზრისით მას უნდა განკარგავდეს ერი აი ახლა ლიბერალური თეორიის თანხმად არა აი ნახეთ რა გამოდის ისევ მიწას დაუბრუნდები იმიტომ რომ სასწორო რესურსია და თქვენი პოზიციები აი გეტყვით მაგალითს ხელიანობაში ლიბერალური თეორიით თუ მტაცებლური თეორიით მე ლიბერალური თეორია ცოტა სხვანაირი კონკურენცია ვიცი ლიბერალიზმი ხო და ამაზე მოგაცნენ საბაზრო ეკონომიკა არა კაცო ეს ყველაფერი არის ფასადი ახლა მე გეტყვით ესეთ მაგალითს აი შემოვიდა საქართველოსი მტერი და მე გელაღლი გვაშვილს პირდაპირ ვალდებულება მაქვს როგორც საქართველოს მოქალაქეს კონსტიტუციით მევალება იარაღი ავიღო ხელში და დავიცვა ჩემი ქვეყანა. ოღონდ ქვეყნის დაცვაში იგულისხმება რომ მე საკუთრებაც უნდა დავიცვა. ანუ ეს პატარა მეცის ნაკვეთისაც მაქვს იქ რაღაც სახლი დგას ჩემი შვილებსაც თამაშობ. ესაც უნდა დავიცვა. ხო? ამ უცხო ქვეყნის მოქალაქეს რომ მიაშხლიპინებენ ხოლმე 2000 ჰექტარი, 500 ჰექტარი, აბა ქონება, აბა ქარხანა და მას არანაირი ვალდებულება არ აქვს ამ ქონების დაცვის. მე გელაღლი ყვაშვილი შევაკვდე მტერს, დავიცვა ეგრეთ ეს ამ თვალსაზრისით მისი ქონებაც, ანუ რომელიც ჩემს სამშობლოში არის და მაგის მერე როდესაც მე მოვკვდები და თქვენთან გაგიყოლებ ბატონო გია. ხო? და თქვენც, იმიტომ რომ თქვენი ვალდებულებაც არის. ის ჩამოვა ბიზნეს გააგრძელებს, მოსუხდება და კიდევ უფრო ბედნიერად იცხოვრებს თავის შვილებთან და შვილიშვილებთან. ეს ხო სადადასახელო? რანაირად არის ერთი ამიხსნან. საკუთრების უფლება, უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სიცოცხლის უფლება. რანაირად შეიძლება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიიღო გადაწყვეტილება უცხო ქვეყნის მოქალაქისთვის ამ სასოფლო სამეურნეო მიწების გადაცემა 21 მუხლი და ასე შემდეგ, როდესაც ამ ქონების საკუთარი სიცოცხლის ფასად დაცვის ვალდებულება აქვს მარტო საქართველოს მოქალაქეს და იმას არანაირი ვალდებულება არ აქვს. ეს არის აბსურდი. ეს საინტერესო არის, მაგრამ ეკონომიკურ თვალსაზრისით ბატონო გარკვეული შენატანი უნდა შექონდეს ბიუჯეტში. ბიუჯეტში მე რა? ნაწილი უნდა არის თავდაცვის
სისტემები შეკრა. არა და მე მაგრამ აქ თქვენ ესე იგი ძალიან საკამათო საკითხია თქვენ საუბრობთ იმაზე რომ თვითონ რადგანაც საკუთრება გააჩნია მიწასთან მიმართებაში კონკრეტულად ნებისმიერი საწარმო მიწაზე ან სახლი ქონება ხო? ქონება შეიძლება იმაში აქციები თქონდეს. არა უძრავ ქონება. მე ვიძახი უძრავ ქონება და რომელიც მიწასთან არის დაკავშირებული. მიწა ხე წყალი და ასე შემდეგ. ხო, აქედან გამომდინარე ვალდებულება უნდა ქონდეს თუ ჩვენი მოქალაქე არის. ჩვენთან ერთად იომოს კაცო. რა თქმა უნდა, ამიტომ გაწევის უფლებასა დაკავშირებით უნდა იყოს გაწერილი კანონში. ეხლა რასაკეთებს? ეს უნდა იყოს იმ შემთხვევაში თუ ის არის მოქალაქე ხერხი ქვეყნის. თუმცა ეხლა რასაკეთებს ამ თვალსაზრისით ევროპა? ლიბერალური თეორია რას ეძახის ამ თვალსაზრისით? კაცო, მე ხო ის ამყავს, ლაშქარი ხო არ ამყავს. მგაწევას ხო არ ვაწარმოებ. მე მყავს საკონტრაქტო ჯარი. მე აი ამ ჯარის კაცს აი ამ შვიდას ლარს რო უხდი, ამაში ეს საკუთარ სიცოცხლეს ყიდის რა, უნდა მოკვდეს რა. ვიქირავე და მოკვდეს. ანუ სამშობლოს დაცვის იდეა ჩანაცვლებულია სამსახურის იდეით. რო აი როგორც ვიღაცა ეს პარლამენტარი პარლამენტში მივა და იქ აიღებს 4ჯერ უფრო მეტს ვიდრე იმ ჯარის კაცსა. 4ჯერ? Ну, მეტჯერ. აი ეს ამ ჯარისკაც ამ შვიდას ლარად. თეობნებიან რომ მე შენ რადგან შენ შვილებს საჭმელი მივეცი, ხო? შენ უნდა მოკვდე ხო? იმიტომ კი არ უნდა მოკვდე რომ ქართველი ხარ სამშობლოსთვის, ეს ყველაფერი კლიკინია. შენ უნდა მოკვდე იმიტომ რომ მე შენ გიქირავი. წინაამდეგ შემთხვევაში, მაშინ გამოდის რომ სხვა ერის წარმომადგენელი შეგვიძლია იქირავს. გასაკვირველია. ხო? ეს კანონი დაგეგმულია? კანონი რა ჩვენ ხო საკონტრაქტო ჯარისკენ მივდივართ და გაწვევას და მოხს კანონი ჩემულია და უშა ვიქირა ხო დიდი ბოდიში მაგრამ გაწვევს მოკლავ საწყავ გლეხის ბიჭს იქ თუ კონტრაქტის და მე გეტყვი გეტყვი თუ საკონტრაქტო ლიბერალური თეორიის თანახმად ვიძახი კაცო მე ხლა უბრალოდ ვცდილობ დავანახო საზოგადოებას ამ თეორიების სისუსტეები ლიბერალური თეორიის თანახმად ესე რომ მიუდგეთ ხო ეს გაწვეული ხო ნებაყოფლობით კი არ მინდის ეს გლეხი, ხო? მაგას ხელფასაც ხო არ უხდი და არაფერს. არა, ის მიდის და სამშობლოს იცავს და ყდება. მაგრამ არ გამოდის ეს საქმე, ეს იმის გარდა რომ სამშობლოს იცავს, თავის მიწაწყალსაც იცავს. ეს უცხოელი რომ მიწაწყალიც აქვს, აქ და ქონებაც და რაღაცა, რო არ მიდის ამ გლეხთან ერთად. დისპროპორცია ხო გამოდის რა, ღირებულებად აღრევა ხო გამოდის? ბატონო. ამიტომ მირჩევნია დაქირავებული ჯარი მყავდეს რა. რომელსაც მე ხელფას უხდი, ოღონდ რო გაგიჭირდება ამ საქართველოსში და ლაშქარს რო ეძახინო, ეს წინა ხელისუფლების არ იყოს, ის თუ ისა რა ქვია, ტუჩებ დაბერილი რომელია კაცო ის? ხო, მე ისა. არა, რეიტინგში ახლა ყველაზე პირველ ადგილზე რო იყო, NDI-ის რეიტინგში, ბაქრაძე. ბაქრაძე? რო რითიც შეგიძლია დაიცავითო და ჩანგალი, ბოთლი, ბორჯომის ესროლეთო 2008-ში და ასე შემდეგ. ეს არის აბსურდი. საქართველოს ქონება, საქართველოს რესურსი, საქართველოს შესაძლებლობები პირველ რიგში ეკუთვნის საქართველოს მოსახლეობას. ის საერთაშორისო სამართლის და შესაბამისად საქართველოს მოსახლეობის პირდაპირი ვალდებულება, აღნიშნული რესურსი გამოიყენოს და მართოს ისე, რომ უზრუნველყოს თავისი მარადიული არსება. ბატონო გელა, მართალი ხარ, უნდა დაიცვას კიდევაც, მაგრამ უნდა დაიცვას გარდა და ერე ისე დღეშია ჩავა დაიცვას კი არა გარბის. ეგლა გარბის, ფაქტობრივად ამისინ ერთი შემხთვა ნაცნობი ვიდეო მითხრა ესეთი რაღაცა, რომ ბიჭო ესაო რა ქვიაო სიცოცხლის გაწირვაო ეს არასწორიაო სიცოცხლე კი არ უნდა გაწირო უნდა ემსახურო ქვეყანას აი სხვანაირად თუ არ გამოდის მეუთხარი მაშინ როგორ უნდა გავაკეთოთ ესო მონღოლებს მოტანილიაო რომ უნდა სიცოცხლე გაწირო და თავდადება და ეხლა მონღოლები რომელ საუკუნეში შემოვიდნენ და შოთამ რომელ საუკუნეში ის დაწერა და უფრო შორსორ წავიდეთ და ანუ მე რას ვიძახ მიზანმიმართულად მიმდინარეობს ქართული საზოგადოების აქსიოლოგიური რიგის ანუ ღირებულებათა სისტემის მოშლა დაწყებული შევარდნაძის პერიოდიდან გაგრძელებული სააკაშვილის პერიოდით დღემდე დიდი ალბათობით შემდგომი პარლამენტიც ესეთივე თავდადებით და გულწრფელობით გააგრძელებს ამ ამოცანას საჭმელი ხომ უნდა და რა და შედეგად ჩვენ მივიღებთ რას შედეგად ჩვენ ვიღებთ ადამიანთა ერთობას, ანუ საზოგადოებას კი არა, ეს კი არა, ინდივიდთა ერთობას, რომლებსაც საკუთარი თავის გარდა არაფერი არ აინტერესებს.
ამიტომაც ეს ინდივიდი შეიძლება იყოს ტრანსვესტიტიც, შეიძლება სურვილი ჰქონდეს საკუთარ შვილთან იცხოვროს, შეიძლება სურვილი ჰქონდეს რომ ჯვარი დაიწეროს. იმაზე რა ქვია, აკლემზე სიტუაცია. აკლემზე, არა მე კი არ ვამზიმებ, მე ზუსტად ავსახავ მოცემულობას. ერი განსხვავდება ინდივიდთა ერთობისაგან. ერი წარმოადგენს თავის თავად ერთიან, ასე ვთქვათ, პირობითად სოციალურ პიროვნებას, ერთიანი ღირებულებათა სისტემა, რომლის შიგნითაც შესაძლებელია განვითარება. ერთ-ერთი განმარტებით ერი არის ადამიანთა ერთობა, რომელსაც მაგრამ ერთრამეს გაჩნდება ფასეულობათა სისტემა იდეოლოგიზირებული, როგორ უნდა გახადო და როგორ უნდა დაუმტკიცო, რომ შენ ამა და ამ იდეოლოგიის სისტემაზე უნდა აღიზარდოს ერი, ასე უნდა გაკეთდეს. ასე ჩვენ ელემენტარულად ჩვენ რო გუშინ ყოფილი ყავით, ოქროს ერთ რაღაცას ვიტყვი რა, ოქროს კვეთის ამბავია და ოქროს შუალედის ამბავია. არის არისტოტელე საბოლოო ჯამში რა გამოდის იცი, ეს უკიდურესობები ჩვენ მიგვიყვარს, ერთ მხარეს არის სახელმწიფო თეოკრატიის და მეორე მხარეს არის სახელმწიფო არც ის მინდა, არც ის თეოკრატია, იმიტომ რომ ჩვენ თუ ერს ჩაუდეთ რაღაცა კოდი, რომ ამის იქით შენ უკვე ერი აღარა ხარ, ის თავისთავად რო უკვე მოიქცევა თავი გავანებოთ ფილოსოფია. ისე როგორც საშინელება შეიძლება ჩაუდო თავში რა. რაღაცა ფილოსოფია არაფერი ინტერესებს ჩვენ მოსახლეობას, განსაკუთრებით პრობლემები აქვს ეკონომიკური, სოციალური, ფიქრობენ როგორ გადაიხადონ. ხო მაგრამ მომზადებული. როგორ გადაუხადონ საკუთარ შვილებს სასწავლებელში 1000 მომზადებული თუ არა ეთიკოს კი გადაყრის. ერთი წუთით. ყავს თუ არ დაინტერესებთ ეს ვალები ყოველთვის ხო? არა, ეგ კიდევ სხვა საკითხი არის. ხა მე რა მინდა თქვა, რომ მართლაც რა შეეხება საერთოდ ფასეულობებს და აქ საუბარი არის ალბათ ადამიანის ღირსებაზე, ხშირ შემთხვევაში ადამიანის ფასეულობა, კულტურა და მისი რწმენა, რომელიც თავისთავად ღირსებასთან არის დაკავშირებული, ბევრად უფრო მნიშვნელოვანია და არის შემთხვევები და ძალიან ბევრი შემთხვევები არის ისეთი, როდესაც სიცოცხლეს წირავს თავის ფასეულობებს. აქედან გამომდინარე, სიცოცხლე ადამიანისათვის და იმიტომ განსხვავდება ჩვენ ცხოველებისაგან, რომ ჩვენი ფასეულობები ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩვენი ორგანიზმი, ბიოლოგიური არსებობა, რადგანაც სიცოცხლის შემდეგ კიდევ სხვა ფორმაც უნდა არსებობდეს და ბევრისათვის არსებობს კიდევაც. ამიტომ რაც შეეხება ფასეულობებს, ის პრიმატი, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, აუცილებლად დაცული უნდა იყოს კონსტიტუციის დონეზე. მე ჩემი კონსტიტუცია უნდა მიცავდეს არა როგორც ადამიანის უფლებების მატარებელს, როგორც ზოგად არისტოტელეს დონის პოლიტიკური ცხოვრების ან მოქალაქის კუთხით, არამედ როგორც ინდივიდ, რომელსაც აქვს ეროვნული, სულიერი, კულტურული ფასეულობები, რომელიც ძვირფასი არის ბევრად ვიდრე თვითონ სიცოცხლის საშუალება. აქედან გამომდინარე, უსაფრთხოების ორი სისტემა არის ძირითადად, ერთი ფიზიკური სახელმწიფოს, მეორე ბიოლოგიური, ეს ერთი სისტემა არის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს არის ჩემი ფასეულობები, ჩემი ღირსება, ჩემი ეროვნულობა. ამ ეროვნულობაში შედის ის კულტურა, ახლა ბევრს გონია ხოლმე, როცა ჩვენ ლაპარაკობ ქართველი, ქართველობა საერთოდ ეს არის კულტურა, ეს არის თვითყოფადობა, ეს არის უნიკალური თვისებები, რომელიც ქართველმა ერმა, ანუ მოქალაქე მა შევიმუშავეთ 1000ეული წლების განმავლობაში, ეს გეოგრაფიული პირობებიდანაც იყო განპირობებული, ჩვენი ბიოლოგიური არსიდანაც, პლუს მაგას ემატებოდა ის გარშემომტრული გარემოცვა და ისე. ქრისტიანობაც კი ჩვენ რომ მივიღეთ, მივიღეთ იმიტომ რომ აქ იყო ვაზის კულტურა, ღვინის კულტურა, აქ იყო გენეტიკური მოცემულობები, აქ იყო სწორედ ის ურთიერთობა ჩამოყალიბე, რო არა ქრისტიანული კულტურა, ჩვენ შევე მილიარდელები ყოფილიყავით, ხოლმე ვიქნებოდით სხვა დაუშვათ წვენის წარმომადგენელი, მაგრამ ქრისტიანული კულტურა შენ გაძლევ საშუალებას ქალის განსაკუთრებული პატივისცემის, გაძლევ საშუალებას, რომ შენ იყვე სხვადასხვა ერების უფლებისმოსავლელი და ასე შემდეგ, განსაკუთრებული უფლებისმოსავლელი. მე სოციალური თვალსაზრისი ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები სოციალური ადამიანები ვართ. უფრო იგივე სუფრის კულტურა ავიღოთ, იგივე გაჭირებასთან დაკავშირებით და ასე, თუმცა სხვა ერთად. ეხლა ეს რაც შეეხება თქვენ რა ბრძანეთ, მაგრამ მეორე საკითხი არის კიდევ, იგი
იგივე კონსტიტუციას და მიმართებაში მე ვამბობ, რომ ჩემი უფლება, რომ მე ვიყო ქართველი, ვატარებდა მე ქართულ კულტურას, ვქონდა ჩემი სამხედველობა, რომელიც ტრადიციულად ჩემში გენეტიკურად, ისტორიულად, ამ თუნდაც გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე ჩაომიყალიბდა, ხო? მე მინდა რომ შევინარჩუნო. და არავის არ აქვს უფლება მისი განადგურების, მისი მცდელობაც კი უნდა ისჯებოდეს, რომ მე შემილახოს, მე შეურაცხყოფა მომაყენოს და შეეცადოს მე წამიშალოს ეს თვითყოფადობა, იმიტომ რომ მეხსერების წაშლა ადამიანის სიკვდილი არის, ხო? ვინ შეეცდება, თუნდაც დაამახინჯო ჩემი ცნობიერება თან შეგნებით, ხო? ის კონსტიტუციის დონეზე უნდა იყოს აყვანილი და კანონითაც უნდა ისჯებოდეს, იმიტომ რომ ჩვენ ხო ადამიანის უფლებებს ვიცავთ, უმცირესობის უფლებებს ვიცავთ, ყველაერის წარმომადგენლის უფლებებს ვიცავთ, ვინც აქ ცხოვრობს და ვინც გარეთ არის და ასე შემდეგ. ეხლა რაც შეეხება ყველაზე მნიშვნელოვანს, ეს არის ფილოსოფია. ხო, ეს არის, ეს ფილოსოფია აღარ იყო, ეს უკვე პრაგმატული შეხედულებები არის. ეს არის პრაგმატული ფილოსოფიის. ხო, ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად, როგორ უნდა გამოვიყვანოთ ჩვენი ქვეყანა ამ ურთულესი სიტუაციიდან? რაც შეეხება ჩვენს უსაფრთხოებას, აქ არის ძალიან სერიოზული მოსაზრებები. მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თვითონ რუსეთი აუცილებლად ევროპიზაციისაკენ მიდიდა წავა, ეხლა შეიძლება არ ჩანს ეს, მაგრამ სამი ვარიანტი აქვს რა: ერთი ჩინეთიზაცია, მეორე თვითიზოლაცია, ორივე პრინციპში რუსეთისათვის და რუსი ერისათვის და ხალხისათვის და იქ მაცხოვრებლებისათვის არის დამღუპელი. ერთადერთი ეს არის ევროპიზაცია, თვითონ არის ევროპის ნაწილი, უდიდესი ნაწილი არის და ევროპიზაცია შეუძლებელია თუ დემოკრატიული ინსტიტუტები არ განვითარდა და სხვადასხვა როგორც კი დაიწყება ევროპიზაცია და რუსეთში დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება, მთელი გზა, როგორც აბრეშუმიძე, საქართველოზე გადის. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა იქნება, აი რაღაცა გამოფხიზლება საერთოდ რუსიერის, რუსი ხალხის და ახალი პოლიტიკის, რომლის გარეშეც ალბათ რუსეთს მომავალი არ უწევია, ხო? მე ესე მგონია. ამაში შედის ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, ჩვენ გვაწყობთ ძლიერი ეკონომიკურად გამართული ქვეყანა, ოღონდ დემოკრატიული კუთხით და არა ისეთი, რომ ეხლა თვალებს გვიყურებს, როდის დასუსტებს, რომ გვეცეს და კიდევ გადაყლაპოს რა. 20% ოკუპირებული აქვს, ერთ-ერთი უახლოესი მეგობრებს, რო არა ქართველი და რო არა საქართველო, რუსეთი რა მდგომარეობაში იქნებოდა და საერთო ცივილიზაცია, მაგას ჩვენ ვნახავდით. სამწუხაროდ ისტორიული მეცნიერება არ ექვემდებარება ცდების დაყენება და თქვენ მეცნიერულ ძანდები დაიცით, რომ ცდების გარეშე შეუძლებელია თეორიის დამტკიცება, მაგრამ ყველამ ძალიან კარგად იცით და იქ ჩერჩილიდან დაწყებული, რუზველტი დამთავრებული, ეხლა ეს, მაგრამ მემუარებში ხომ წერდნენ, ერთ-ერთი უდიდესი როლი ითამაშა საქართველო, საქართველოს გენმა, საქართველოს კულტურა და ის რო იყო ის ავადმყოფობა ლენინი, ხო? როდესაც ნაციონალურ საკითხებს შეეხო, საბჭოთა კავშირი ვერ შეიქმნებოდა თუ ნაციონალურ საკითხი არ გადაწყდებოდა. და ვის უნდა ვისთვის უნდა დაევალებინა ლენინს ან ეთხოვა, რომ ნაციონალურ საკითხი შეემუშავებინა იმ დონეზე, რომ სოფლიო დონის ფილოსოფოსებს არ გაეკრიტიკებინათ. ასეთი ვინ შეიძლება ყოფილიყო? უნდა ყოფილიყო ქართველი. ბრონშტეინი არ გამოდგებოდა. და უნდა ყოფილიყო არ გამოდგებოდა, იმიტომ რომ ქართული კულტურა უნდა და ეს იყო სტალინი, რომელსაც ეროვნული საკითხები იმ დონეზე თეორიულად და პრაქტიკულად გადაწყვიტა, რომ მართლაც არა მარტო საბჭოთა კავშირის ეგ, არამედ ფაქტიურად ეგ ფაშიზმის კი დაამართა. მე სტალინისტობაზე კი არავდებ თავს, ვარავ. მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ჩვენ ქართველებმა უდიდესი როლი ვითამაშეთ სოფლიო ისტორიის განვითარებაში და განსაკუთრებით რუსეთთან მიმართებაში. ყველაზე მეტი მსხვერპლი პროცენტულად ქართველებმა, ამიტომ როგორ შეიძლება უბრალოდ მეგობარი ქვეყნის დაპყრობა, ხალხო ეს რად გაგონილა, ეს ვინ მოახვია, ეს აიგარ მოვიდა იმ ჯგუფს, რომელსაც ეს გაგბარ იქნება, არის რომ იქნება რუსეთის პროვოკაციის ხოლმეა, ხო? და რუსეთის დღეს რუსული ერის ამოცანებს არ ემსახურება, ანუ რუსეთის მთავრობაც იქნება არ ემსახურება რუსეთის რუსული ერის ეჭვება, რომ არ ემსახურება, არ მეპარება. აქედან გამოდიხარ, შენ როგორ გამოდიხარ, იცი? ამას თუ ემსახურება, ესე იგი ვიღაცას ემსახურება. ჩემი სახელმწიფოც მე თუ არ მემსახურებ, ესე იგი ვიღაცას კი არ ემსახურებიან. ემსახურებიან თავი ჯიბის, თავისი პირადი ოჯახის, თავისი ბედნიერების. ეს დაბალდონი, ეს დაბალდონი. აი ზუსტად ამ მართვაკუმს, მართვაკუმს ვერი მეც кайრა. თუ შენ არ მართავ, შენ გმართავ. ეს მორჩა. კაში ინფორმაცია მიდა ამ ამათა. აი დიდი გოთავრო რა. მოდა მეცმაც მევინე. შესავალი კი, შესავალი. შესავალი კითხვი, მაგრამ მე არა დავაწმევინე ბატონგიას და არა დაფოტიჟებს და მორჩა. ხო და აი შესავალი გავაკეთე. უბრალოდ ეხლა საუბარი არის. შესავალი იყო. ეს შესავალი იყო, როგორც ხა თავარი რა არის? უსაფრთხოება ჩვენ ისაუბრეთ და მე მგონი გავიტონ. ხო, თავარი არის რომ ჩვენი ეკონომიკური პრობლემა, რომელიც მოსახლეობის წინაშე დგას,
ქართული სახელმწიფო წინაშედეგს შესაძლებელი არის თუ არა გადავწყვიტოთ ისე რომ ჩვენ დავიკავებთ სოფლიოში და გავხდეთ ერთ-ერთი ყველაზე თუ არა განვითარებული ქვეყანა. ღირსეული მაინც. პირველ რიგში რა გვჭირდება? ამისაც გვჭირდება სიმდიდრე. სიმდიდრე რა თქვია? სიმდიდრე გვჭირდება იმისათვის რომ ფული შემოვიტანოთ. ფული რა გვინა? ფული გვინდა იმისათვის რომ ტექნოლოგიები და შევქრათ ბაზა რომ ქვეყანა განვითარდეს და აი ეს პრობლემა რომელიც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს ეს ყველაფერი გადავწყვიტოთ და ბანკების ამ დამოკლეს მახვილისაგან გავანთავისუფლოთ. რა თქმა უნდა ყველაფერი შესაძლებელი არის, ძალიან მოკლე ვადებში არის შესაძლებელი, თუ მთავრობას პოლიტიკური ნება ექრება, ეხლაც კი დაჩენილ 5-6 თვეში ეს შესაძლებელი არის, უბრალოდ ბანკებიდან უნდა დაიწყოს ეს ურთიერთობა, საგადასახადო პოლიტიკა, ამას ფული არ ჭირდება. ბანკებთან გარიგება, ფასიანი ქაღალდები, ჩვენ მემკვიდრეობას მაგი კი არა, ეს გამსახურდიასის რომ დაამხეს, უკანონო დაამხეს, გამსახურდია როგორც დაუშვა სახელმწიფო პრეზიდენტი და ასე შემდეგ მემკვიდრეობა შევინარჩუნეთ, ხო? ესე იგი, თუ სიტყვაზე ეხლა ბანკებთან დაიდება ხელშეკრულება და მომავალში მთავრობა არ იქნება და იმედია რომ არ იქნება, იქიდან გამომდინარე კოალიციურ მთავრობას უფრო ხედავ ვიდრე დაუშვათ ეს პარტიულს, ხო? აქედან გამომდინარე ის ბანკები მაინც მიიღებენ იგივე ჩვენი მოქალაქეების ამობჩევ და სახელმწიფოს ნდობას. ოღონ უნდა მოხდეს გადავადება განსაკუთრებით იმ ადამიანებთან მიმართება, ვინც ვეღარ იხდის. და არა მარტო ვერ იხდის, არამედ ბიზნესშიც ვერ ებევა. და არა მარტო ბიზნესში, არამედ უკვე მის მუშაობასაც აზრი არ აქვს ოფიციალურად რომ გაფორმდეს, არა? ის უნდა პირდაპირ ეგრევე მიუტანოს ბანკს და იმას ურჩევნია ჩუმად რაღაცა ჯებეს ჩაიდოს და სახელმწიფოს გამოგვეღოს. აქედან გამომდინარე სერიოზული პრობლემა. ამიტომ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა იწყება ბანკებთან ურთიერთობა და ვალდებული არის სახელმწიფო იზრუნოს საკუთარ მოჩევლზე და მოქალაქეზე. ეს ერთ საკითხი, მეორე. ესე იგი, ჩვენ თუ ერთ-ერთი უნდრეს ქვეყანა ვართ, რა უყოთ ამ სიმდიდრეს? ჩვენ ხო ვისაუბრეთ, რომ ეს ხალხს ეკუთვნის. ქვეყნის სიმდიდრე ეკუთვნის ხალხს. და არის სხვაშორ ძალიან საინტერესო. არა ხაზარაძე. ხო, არა ხალხ გეთახვებით. ესეც სხვაშორ კონსტიტუციის დარღვევა იყო, როდესაც ხელის ასეთი ის მოახდინეს. და 60,000-იან პრემიას არ ეკუთვნის. ეხლა, ეხლა ახალ ჯიპს არ ეკუთვნის. ეხლა გელა, რა მინდა გითხრა? ძალიან საინტერესო ჯგუფი არის, რომელიც მუშაობს, უკვე ახალი ტალღა მოდის ასეთი აზროვნების, ეს არ არის მარტო ეკონომიკური, ეკონომიკურზე მეტი არის, იქიდან გამომდინარე, რომ აი სიმდიდრე, რომელიც ხალხს ეკუთვნის, ხო? რაღაცა ნაწილი აუცილებლად უნდა გადაიცეს და ყველა ჩვენ საქართველოს მოქალაქე უნდა გაგვდეთ მესაკუთრე საკუთარი სამშობლოს. ჩვენ უნდა ვიყოთ მესაკუთრები ვართ ჩვენ საერთაშორისო სამართლს, მაგრამ ხელში არაფერი არ გვიჭირს. ხო მოგცა ჩევარდაძე ბანურავას ეს ვარიანტი ვაუჩერი და მითხრა რომ ეს არის შენი წილი. ეს იყო სხვაშორის უცხოეთიდან შეგნებით გაკეთდა. გაკეთდა იმიტომ, იმიტომ უცხოეთიდან როგორ გაკეთდა. აი გეტყვიდე როგორ გაკეთდა. იმიტომ რომ ეშინოდათ რომ სოციალისტსაკენ არ დაბრუნებულიყო ეგრეთ წოდებული საბჭოთა რესპუბლიკები და იმისათვის რომ სასტრაფოდ გაეჩინათ მესაკუთრე მაგათვის გვერდა სახელი არანაირი მნიშვნელობა არ ქონა. დინდაც ესე ამერიკის შეერთებული შტატებში ერთმანეთი დახოცეს, წაართვეს, დააყაჩაღეს რაღაცები და მერე კაპიტალმა შექმნა ის ცივილიზაცია. არანაირად არაინტერესებს. არც მსგავსი ბატისპირეთში არ ჩაუტარებიათ და არც პოლიციაში არ ჩაუტარებიათ. ეხლა ეხლა მიუხედავთ, მიუხედავთ ყველაფრისა, ჩვენ უკვე ვისწავლეთ საკმაო გამოცდილება მივიღეთ და ეხლა უნდა დაიწყოს მეორე ეტაპი პრივატიზაციის და უფასოდ უნდა დავთხოვოთ ამაზე. არა, არის პრივატიზაცია. არა, არა. ამაზე არსებობს უკვე ძალიან სერიოზული განხილვები, არის უკვე მიდგომები, რომელიც საქართველოს. ხო, შენ ესეთი მოსაზრება გაქვს, მაგრამ მოსახლეობას უნდა შევეკითხო, შენ ერთი ხარ, მეც ერთი არა, მოსახლეობა რეფერენდუმზე უნდა აუცილებლად. რეფერენდუმზე იქნება გატანილი და ეს სიმდიდრის გარკვეული ნაწილი მოსახლეობას უნდა დაურიგდეს, ამა წვანე ფულს უძახიან და შესაძლებლობა უნდა კონდეს ამ ადამიანებს, რომ განკარგონ თავისი ქვეყნის საკუთრება და არა ბანკებს უნდა განკარგოს მეთოდიკა სტარტო ნორმალური მდგომარეობა. ხო, საზოგადოების თვალსაზრისით საზოგადოებებიდან კონკრეტული პროექტები, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია ეს საქართველოს გააკეთოს ეკონომიკური ნახტომი მოკლე ვადებში და ჩვენ გამოვიყაროთ მოსახლეობა ამ მდგომარეობიდან. თუ დაუშვათ მთავრობას ამის ნება არა პოლიტიკური, მაშინ ესე იგი მოსახლეობა თვითონ და საზოგადოება უზრუნველყოფს ამ პროექტების რეალიზაციას და ეს მოხდება არჩევნებში. ვისაც არ ექნება რეალური პროგრამა განხორციელებაი და ჩვენ საზოგადოებას ამ პრობლემის გადაწყვეტის ის რა თქმა უნდა არ მოხდება და ვერ მოხდება და ხარს არ დაუჭერ ჩვენი საზოგადოება და ამორჩეველი რომ თავრობაში იყოს და ესე იგი ჩვენს ხარჯზე მე თავისი კომფორტი არ არის უკაცრავად. აი მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს მივმართო. არ მოგბეც და 25 წელიწადი პრაქტიკულად ერთი და იგივე გაზუნკებული სახეების ხურება.
რომლებიც გეუბნებიან 25 წელიწადში რომ უნდა გავიჭიროთ. ანუ თქვენ უნდა გაიჭიროთ და თვითონ ამ პერიოდში, ხო, სიცოცხლე მოიწვეს თქვენი მოპარული ფულით. სახლები აიშენეს, ქონება მოიხვეჭეს და კიდე ყეყეჩობენ ამით. არ მომბეს და თქო, ხო? და რა ქნას? უნდა აიტანოთ ეს კიდე. აიტანეთ ბატონო, თუ ამტანები ხართ, თუ ვიცი რომ ქართველი არის ამის ამტანი. აი, რა ქნან ბატონკელა, არჩევნები უნდა მოხდეს. ეს არჩევნები ხშირ შემთხვევაში ბუტაფორია. ჩვენ თხოვეთ ერთხელ და მოვითხოვეთ, რომ შეიტანეთ საარჩევნო ბიულეტენში მუხლი ყველას წინაამდე. და თუ მოვიდა და 20%-მა ყველას წინააღმდეგ მისცა ხმა, ეს არჩევნები იქნება არალეგიტიმური და მოჩა. გამოწვევის მექანიზმი და გამოწვევის მექანიზმი. ნუ აკონტროლებს მოსახლეობა. არ გააკეთა შევარდნაძე ლუსტრაციის კანონი. გააკეთებინა სააკაშვილს. არც სააკაშვილმა არ გააკეთა ლუსტრაცია. გააკეთა, მაგრამ რა ჩაწერა? ხო, გასულებს სხვა რაღაცა. ნუ არ გააკეთო. ანს ხელისუფლება მოვიდა. ლუსტრაციის კანონი რა არის, ესაც არ მიიღო. როგორ შეიძლება უკვე მაგათი შვილები მოდიან იგივე ოჯახებიდან მამებმა მემკვიდრეობით დაუთმეს თავისი ადგილები და ისევ ისენი ზიან პარლამენტში და ისევ ისენი განაგებენ თქვენი შვილების და შვილიშვილების მომავალს აი რომ მოგბეზდებათ ეს თავარია რომ საქართველოს მოგარებაში არ იყოს რომ უკვე ამ სიტუაციის მობრუნება იყოს შეუძლებელი აღა მე გიახსენე ვიძახი რომ მე გელა გლიგვაშვილი ქართული ნაციონალისტი ვარ, ანუ მე ვიძახი რომ ჩემთვის ეროვნული ღირებულებები უზენაესია, მე ამას იმიტომ ვიძახი რომ როგორც საკუთარი შვილი მიყვარს, ხო ისე მიყვარს თქვენი შვილებიც და მესმის რომ ეგ არის სამშობლო. რამდენიც გინდა ფული იშოვო, როგორც გინდა მოიწყო ცხოვრება, თუ შენი სახელმწიფო და შენი ერი ხვალინდელი თქის გარეშეა, რაც გინდა დაუტოვონ საკუთარ შვილებს, ხო? შიერები, შივრები მოვლენ და ცხვირიდან ანთხევენ ამას. ხვალინდელი დღე შესაძლებელია მხოლოდ იმ სიტუაციაში, როდესაც ყველას მეტნაკლებად მოწყობილი ცხოვრება გვექნება ჩვენ შვილებს. არ მოკვდება საქართველოში ბავშვი სიმშილით, შეიძლება სიმშილით. კი, გერა, მაგრამ ამის საფუძველი გვაქვს, ჩვენგვინდა კონკრეტული პროგრამა, რომელსაც საზოგადოება მხარ დაუჭერს, გაერთა ეროვნულმა იმან იმუშავა გარკვეულ პერიოდამდე და მერე ეხლა ეროვნულის მიმართ გეთახმები შენ ალერგია უჩნდება საზოგადოება, მაგრამ ის კონცეფცია, რომელიც ჩვენ ქვეყანას ამ მდგომარეობიდან გამოიყვანს, ეს ეროვნულ ნიადაგზე უნდა იყოს აუცილებლად და ეროვნული ინტერესები იგივე სახელმწიფო ინტერესებზე უნდა იყოს დაფუძნებული და თუ არ იქნება პროგრამა აი იქნება პარტია, საერთოდ ის პარტია დაიწოდება და ამ პროგრამაში ასახული უნდა იყოს არა ყოველას ინტერესები, არამედ იმ სეგმენტის, რომელსაც ემსახურება ესა თუ ის პარტია. არ შეიძლება რომ სახალხო პარტია იყოს, ეგეთი პარტია არ არსებობს, რომ ყოველას ინტერესებს გამოხატავდეს. ეგეთი მარტო უფალი არის. Ну рато ехла ту Ар შეიძლება ყოველას ინტერესებს გამოხატავდე, იმიტომ რომ პარტია თავისი პრინციპით იგება მხოლოდ იმ ფენების ინტერესებზე, იმ კლასების ინტერესებზე, იმ წარმომადგენლების ინტერესებზე, რომელსაც თუ სახალხო პარტია გამოხატავს კონკრეტული ეთნიკური ჯგუფის პირდაპირ ინტერესებს. კი, მაგრამ სახალხო თლიანობაში არ ნიშნავს ყველა ინტერესებს. სახალხო ქვია ესეთი ხო? ხო და სახალხოში მოქალაქეთა კავშირი ხო? ბატონო, სახალხო პარტია ხო? სახალხო პარტია არის მოქალაქეთა კავშირი შეიძლება ასახულო პარტია ყველა მოქალაქეები ვართ, ეს გამოიწვია ყველა პარტიის წევრი ვართ. რაც ამიტომ სახელწოდებასაც მნიშვნელობა აქვს და რაც თავარია პროგრამას აქვს მნიშვნელობა. დღეს ჩვენ განსაკუთრებით ეკონომიკურ კი რა თქმა უნდა ეკონომიკა სხვანაირი პროგრამა როგორ შეიძლება რომ იყოს. აქედან გამომდინარე ის პარტიები, რომელიც პარტიებად იწოდება, პარტიები არ არიან. პარტიას უნდა გავსეს კონკრეტული პროგრამა და უნდა იბრძოდეს კონკრეტული მიზნებიდან გამომდინარე. საერთო ჯამში რა თქმა უნდა ინტერესი უნდა იყოს სახელმწიფოებრივი, აბსოლუტურად გეთახმები, მაგრამ სახელმწიფო ხო ნაირფეროვანი ჯგუფებისაგან და საქმეობის და შეგვეგება. მე თვაგავ ერთიორი სიტყვა მეც მათქმევინეთ. დაიწყეთ მოგინზადესაც აი თქვენ მივყევი ჩამონათვაში პირველი დაიწყეთ იმაზე საუბარი რომ არ შევარნაძის დროს არ სააკაშვილის დროს ამ დანაშაულის გამო არავის ხმარა აღუმაღლებია. შევარნაძის დროს ეს იყო სხვა გარემო, ეს იყო საბჭოთა კავშირი ახალი დანგრეული, ესენგე აღმოსავლეთ ევროპაში იდგა რუსეთის ჯარები და გარკვეულწილად შევარნაძის ფაქტოგია თქვენ ინტელექტუალური შესაძლებლობების შემთხვევაშიც ახსნით რომ ჯოჯოხეთის მომთხე არა არ აქვს არა დამამთავრებინი რა დამთავრებინე თავჩაგრები სამწუხაროდ
დავამთავროთ. შევარდნაძის გარემოცვა შლეიფი იმდენად ძლიერი იყო ქართულმა საზოგადოებამ ფეხზე დადგომა ვერ შეძლო. არ შემდგარი სახელმწიფო ჩამოგვიყალიბდა და არ შემდგარი სახელმწიფო მოგვეცემა დღეს მემკვიდრეობით. სანამ ჩვენ არ მოვშლით ამ არ შემდგარი სახელმწიფო საფუძვლებს, მანამდე ყველაფერი დარჩება თავის წრეზე. ეს გააგრძელა სააკაშვილო, რამე ეს ძალიან მაგათაც აწყობდებოდ, მოახდინა გარკვეული ფასადები, ეხლარაურნები, მოახდინა გარკვეულად ცვლილებები თქვენი ზახით, რატომ არ ამოიღო ევროპალ ხომალდს? ევროპამ დაინახა ჩაბნელებული ქვეყნები და უცებ განათებული და გარკვეული წარმატებები დაუშვა საბაჟოზე, კიდევ ვიძახის საგადასახადო სისტემაში, აქ იყო იუსტიციის სახლების თემა და სხვადასხვა თემა, რომელიც ევროპისთვისაც კი იყო წინგადადგმული ნაბიჯი. რატომ დღეს დაუშვათ იმ დამნაშავეებს ვერ ჯდის ქართული სახელმწიფო? იმიტომ რომ ქართულ სახელმწიფოს აქვს დამოკიდებულება თითქოს და ლინჩის წესით უნდოდეს ვინმეს გასამართლება. არ დამთავრდა საქართველოში პოლიტიკური სასამართლო. იმის ნაცვლად რომ ჩვენ მიგვიღო თავისუფალი სასამართლო, რომელსაც ვერც ერთი საერთაშორისო საზოგადოება როგორ მოვიქცე. კიდევ ერთხელ ვთქვი, მარტივი რამ იყო გასაკეთებელი, არჩევითი მოსამართლეები იყო, ცუმცინა 40% დასანიშნი და 12 პროკურორი, რომელიც არ დაექვემდებარებოდა ცენტრალიზებულ ხელისუფლებას. სხვა შემთხვევაში ამერიკაში. ხო, სხვა შემთხვევაში ბატონ სააკაშვილს და მის ჯგუფს მუდამ აქ აპელირება იმაზე, რომ აქ არის პოლიტიკური სასამართლო, მას უკანონოს ჯიან და მის უკან დგას ლობისტური ძალები. ხა ლობისტური ძალების გამოყენება მაპატი. არაერთხელ გვისაუბრია მე და მამუკას ძალიან ხშირად ვსაუბრობ ბაკური ამ თემასთან დაკავშირებით, მისი ძმა ცოტნე ბაკური ერთ-ერთი ლობისტური ჯგუფის წევრია და ეს ანალიტიკა შეგვით რაც ხდება ძალიან კარგად ხედავდით. აი მაგალითად ერთ ინფორმაციას მოგაწვდით. რუსეთის წინა გადაცემაში დაждდა ეს ინფორმაცია, როდესაც აი გაიხსნა პანამის ჯგუფის ეს ოფშორები ზონები, რუსეთის საპენსიო ფონდი, სადაც ინახა, სადაც პენსიონერთა ფული, ეს ბერბანკი ეგრეთ წოდებული, ხო წარმო, ყველაზე დიდი ბანკი რუსეთის, თავის მომსახურეთ ლობისტად ბანკს აყვანილი ყავს პოდესტა ჯგუფი. პოდესტა ჯგუფი ამავე დროს არის ესის პოდესტა ჯგუფი. ხო, სააკაშვილის ფარველი ანგელოზი. იგივე ლობისტ, ანუ პუტინის ბანკს ფაქტობრივად და სააკაშვილს ყავს ერთი ლობისტური ჯგუფი. ამავე დროს ეს პოდესტა ჯგუფი არის ჰილარი კლინტონის ერთი ძმა, ესე იგი, საარჩევნო კამპანიის ხელმძღვანელი ეს და მეორე კი არის. რა ნიშნავს ეს რომ? მეორე არის აი ვინც ფულს აგროვებს. ვენერ ანალიზს აკეთებს ბაკნო. არა, არა, ხო, გამაგძელებინეთ რა. ეს ჩემი ინფორმაცია არ არის. ეს არის საერთაშორისო ჟურნალისტური გამოძიების ინფორმაცია და გამოაქვეყნა ობსერვერმა. თუ დასკვნეს აქედან გაქო. აქედან გამომდინარე, როდესაც შენი სახელმწიფო გაქვს და არ შემდგარი სახელმწიფო, მართლა შენი სახელმწიფო, შენ ვალდებული ხარ რომ ლობისტურ ჯგუფებთან იმუშაო, შესაბამისად და პოლიციაჯებიდან გადავიხადე. დიდნათაც მე მაგას გასაგებია, უნდა გადავიხადე. აი ზუსტად ამას გაშე გახსენეთ, ბატონი ბოკერია ბიუჯეტიდან სადღაც 22 მილიონ ლარს ხარჯავდა და ის ამბობდა რომ ამ ლობისტურ ჯგუფებში მიდის, პირდაპირ ამბობდა და ეს სახელმწიფოს ემსახურება, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ კარგით იცოდით რომ ეს პოლიტიკური პარტიის და მათ პირად ინტერესებს ემსახურება. და რატომ არის? აი მოვიდა ეს ხელისუფლება, რატომ არის? მოდი რა ვიცი, რატომ არის? მეც ვარ კოჰაბიტაცია. მეც ეს კითხვა მაქვს, თუ ეს გამოსაძიებელია, რატომ არ არის გამოძიებული? თუ არ არის გამოსაძიებელი, მაშინ რა არის გამოსაძიებელი? იგივე რა, როგორც უნდა მოიხადოს პროკურატურა. ხო, ეს ლობისტური ჯგუფები მათაც რატომ არ ახავთ? იმიტომ რომ მე ვიცი რომ ბიძინა ივანიშვილს თავისი პირადი ლობისტური ჯგუფი ყავს და იგი ნამდვილად ცოტნე ბაკურია, ვინც გააცნო ეს ლობისტური ჯგუფი იმასთან მუშაობს. პირადად მისთვის მუშაობენ. პირადად როგორც შეიძლება ადამიანს რა? პირადად რო ჭირდება როგორც ბიზნესმენს, როგორც ყოფილი ლიდერს, პირადი ლობისტური ჯგუფი ორი სამი ადამიანი ყავს, მაგრამ სახელმწიფოს რო ემსახურებოდეს ასეთი არ არსებობს. იგივე მოხდა ევროკავშირში. მისი ფული ხარჯება გერფა მოახო. ხო, მერთმა მოახმაროს, მაგრამ ჩემი ინტერესების დამცველი ვინ არის? სახელმწიფოს ინტერესების დამცველი ვინ გაიტას? თუ და პრეზიდენტი უნდა იყოს ესე? არა, არა, საერთაშორისო პრესაში, საერთაშორისო საზოგადოებაში საინფორმაციო წყაროებს თუ გასატანია ინფორმაციები ქვეყანაზე დადებითი იმედი. მაშინ მეცეო სამსახური უნდა შეიქმნას. რა თქმა უნდა, უნდა გაკეთებული იყოს და ამიტომ ამბობ ერთი პიროვნების თქვენ ხავს აწერდა. დამათავრდა. აი ზუსტად მივედი რა, მივედი მაგონებად. ლობისტობა უნდა. არა, მივედი მე ლობისტური არ მინდოდა, მაგრამ როდესაც ევროპის სახალხო პარტიასთან იყო საუბარი, ჩემი წარსული და მე ქრისტიან დემოკრატების
და იმის ნაცვლად რომ ეთქვა რომ არც ერთი ჯარისკაცი რომელიც აფხაზეთში შევიდა ეს ქართული არმიის ჯარისკაცი არ იყო ეს იყო პუჩის ხუნტის ჯარისკაცი არანაირი კონსტიტუციური უფლება მას არ ჰქონდა ხელში იარაღი ჭეროდა და შესაბამისად ის იყო ჩვეულებრივი მარადიორი სამწუხაროდ ასეთი მდგომარეობა და რა შეიძლება ქართულ საზოგადოებას სიმართლეს თუ არ ეთქვით ჩვენ სახელმწიფო არ ვეხარობა სახელმწიფო არ გვექნება და შესაბამისად მე ვილაპარაკოთ ამით გვინდა ბიჭები პატრიოტები რომელსაც იარაღი ხელში აიღეს და წავიდნენ იქ სამშობლოს დასაცავად როდესაც კონფედერაცია გორსკი ხნაროდა გამოვიდა და აი ხო ახლა მარადიორები უნდა კონდეს შეიძლება მეტომეტე ჩვენ დემოკრატიული კულტურა ჯერ კიდევ რა ვიცი მე-10 საუკუნიდან მოდიოს და მო
მოდიოდა. ხო, ახლა იგივე სამართლებრივი ძეგლები ავიღოთ ჩვენ, რაც მართლა საქართველოსი არის შექმნილი, ნუ დემოკრატია ჩვენ რო ქონდა, მაშინ იქ ფაშიზმი და იგივე მეთორმეტე საუკუნეში აღორძინება აიღე და ყველაფერი, ხო? ევროპა სიბნელეში იყო და საქართველოში 4 საუკუნით რომელიც მინიმუმს ხაპასხუპით უსწრებს. აქედან გამომდინარეობს 5-თან. მე მინდა ვთქვა რომ სამწუხაროდ მაგრამ დაგვავითარ რომ ის იმპერია იყო მანამდე რომ ის იმპერია ჩავარდა ეს ევროპას ასე ნუ ხაპასხუპით დაასრა და საბერძნული კულტურა ხო ხო დამაში ორფიზმის კულტურა და დიონისურტული კულტურა ქართულ სივრცეში ჩვენი თქვა ევროპ უფრო ელაზგური კულტურა ხალხე დავამატო აკადემიკოსი კიაზო ფირცხალაური ქალაქის გათხრას აწარმოებს დედოფლის წყაროში რომლის ასაკიც ტროიაზე მეტია მოცულობაც მეტია და წმინდა ქართულია. ეხო გრაფიკად შეიძლება აღმოჩნდეს ჩვენ რომ ბერძნებსაც და კიდევ ვიღაცებს, იმიტომ რომ ბერძნები, დორიელები და იონიელები რომ მივიდნენ საბერძნეთში, ორფიკული და დიონისული კულტურა, მე აი რასაც დიონისული დაარქვეს, ორფიკული კულტურა იქ უკვე დახვდათ. და ამ კულტურის ფესვები იმდენად ძლავრია, რომ დღემდეა ეს კულტურა კაცობრიობის იმაში, რა ქვია, სამოქმედო სივრცეში სუხეთ მოცემული. სხვა თუ არაფერი ამას ადასტურებს იუნგის. მე რატო წამოწე ხა თქვენ ისტორიული მასში გადავარდით და მე წამოწე საკითხი მე წამოსაკრავები არა ვარ. ხო, ვითქვა ხა. იმიტომ წამოწე ხა ცლა ასე მეთქი ბულგარია. შენ არ გიყვარს ხოლმე პოლემიკა გატყო. ეხლა უბრალოდ ჩამოყალიბდეთ რომ სახელმწიფო შევხედოთ, მაგრამ ეს სახელმწიფო იმ რესურსებს და იმ კულტურას არ შეესაბამება, არ დემოკრატიულ. როგორ შექმნით სახელმწიფო? როგორ არის რომელი სახელმწიფო ინსტიტუტი? რომელი სახელმწიფო ინსტიტუტი გაქვთ? რომელი სახელმწიფო ინსტიტუტი გვაქვს ჩვენ ქართველებს? როგორ ქართველი? რომელი სახელმწიფო ინსტიტუტები მითხარით? რომელი ჩვენ გვაქვს სამართლებს ჩვენ ხარეზე რომელიც არის? რომელიც ქვეყნის ინტერესებს ემსახურება? ჩვენი საზოგადოების განვითარებას დაიწყოთ სასამართლო არა გვაქვს. როგორ არა გვაქვს? არ გვაქვს ინფორმაცია. ლეგიტიმური სასამართლო, რასაც ქვია საერთაშორისო ფორმები, რასაც სასამართლო სისტემა ქვია, არა გვაქვს. სახელმწიფო ინსტიტუტი, მთავრობაც აქვს, მაგრამ საერთო სამართლო სისტემა არა გვაქვს. ბატონო რაღაცა გეტყვით რატო? ერთი წუთით ბატონო. სახელმწიფო გადატრია და ორჯერ მოხდარი სასამართლო სისტემა რო არსებობდეს 91-92 წლის მოვლენებს ხო გამოიძიებდა და 2003-2003-საც გამოიძიებდა ვინმე ჭარტურია რომელმაც ისე გამოაცხადა სასამართლო იმა დაქვია უმაღლესი სასამართლოთი გამოაცხადა კონსტიტუციის მიმართ მაშინ როცა კონსტიტუციურ სასამართლოს უნდა მიეღო პარლამენტში არჩევნების უკან აზერბაიჯანები დაგვოთო და ესე იგი დაყარეს აბსოლუტურად მასში გადავედით რას ნიშნავს აიხლა გეტყვით სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება და უშვათ რაღაც ნუ რუსთაველზე ნუ რაღაცაზე რა მერე ვიღაცეები აყაყანდნენ სადღაც და სასამართლომ შეცვა ღამის 12 საათი თუ რა დაემართა რა სასამართლო არა თუ დაგვიჭერენ ჩვენ ხაპასხუპით მოგვიჯიან და არავინ არაფერზე ყაყანს არ ატეხავს როგორც წინა მთავრობების დროს თუ კანონ დაარღვე რატომ არ უნდა მოგვისაჯენ სიტუაციაზე რა ხო ხო თითელი კვეთები მე ამის წინ მაგრამ თუ კანონ დაარღვე ნებისმიერი მთავრობის წევრი უნდა დააკავო და უნდა პასუხი აგებინა რა ძები გააკეთეს არც მეორე არც მესამე შემდეგ უნდა იწყებს სახელმწიფო რო შექმნა ლუსტრაციის კანონი ახსენა ბატონმა ლუსტრაციის კანონის გარეშე მაგრამ არ არის სრულყოფილი ლუსტრაციის კანონის გარეშე სახელმწიფო აღმოსავლეთ ევროპა პრიბალტიკა უცხო ლუსტრაციის კანონის მიღების შემდეგ ჩამოყალიბდა აი ახლა ლუსტრაციის პრობლემაა არა არა ეს ბატონო გადავედავთ ამ ლუსტრაციის კანონს მიუღეთ ახლა ლუსტრაციის კანონი და ეს საბჭოთა კავშირის დროს ვინც აგენტურა და ვიღაცეები იყვნენ გამოვა აშკარად. ახლა ახლებს რა უყოთ. ვისაც რო არეზარება ამ საქართველოსში $100 მარტივი წესია. ბატონო გელა მარტივი წესია. შენ იღებ და შენ ლუსტრაციის კანონს იმ მარტო იმ კუთხით კი არ ვიძაგეთ რომ საბჭოთა კავშირი ბატონო გელა საერთაშორისო ნორმებია. გეუბნებით მარტივი. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არის და სხვაგანაც. თუ კი შენ იღებ დაფინანსებას რომელიმე სხვა ქვეყნიდან ფონდიდან შენ უფლება არ აქვს პოლიტიკაში იყოს წარმოგებული როგორც დეპუტატი როგორც საერთაშორისო კანონდებლობის ეწინააღმდეგება. რას ნიშნავს? არამედ გრანტები რა ჩემოდის მაშინ უნდა დახურო შეერთებულ შტატებში შეიძლება ეს გრანტები მაშინ შეერთებულ შტატებში გაგოდინო მოაწყობს რევოლუცია ამ შემოსული გრანტები და სოროსი ნუ ითქვის რომ საქართველოსიო მე ლაბორატორია გავხსენი და მაგასვლაზე როგორ მიხმებს ერთეულება გავატარებ ვიღა სოროსმა 30 საუკუნოვანი სახელმწიფოებრიობის მქონე ერს რომელიც
წარმოდგენა რა აქვს სოროს ქართველი რა არის ვერ ხდება იმას ან უბრალოდ ბიოლოგიურად ალბათ ვერ იტანს იმას რომ ჩვენი თანსაცმელი სიმღერა არქიტექტურა საჭმელი და ქცევი სადათი ერთი სიმთლიანია სოროს არ დაესიზმრებს სოროსი ამერიკული ქცევი წესებსა პირველი ამერიკაში შექმნა ღია საზოგადოება რომ თავისუფალი საზოგადოების საწინააღმდეგო რაღაც მაგაზენ უნდა ამას რა სოროზე ნაზარებს ვერ მოასწარეთ უბრალოდ რა ვიდრე შევაჯეროთ რა საბოლოო ჯამში ჩვენ რა ვთქვით და გავაგებინოთ ამ სოროსაც ერთი კვირა დაჩენია უბრალოდ ხოლმე სოროსის კიდე პრობლემაა ხო რა კიდე რატომ პრობლემა ავეცი რატო უნდა იყოს ვიღაც სოროსი შევაჯეროთ რა ჩვენი ან შეხედულები ან განსხვავებული სოროსი და ჰომოსექსუალიზმი პრობლემა პირველ რიგში მინდა სხვა პრობლემა დღეს ჩვენ რაზე დაწისაუბრეთ თუ სერიოზულად საუბრობთ ხო არის ის რომ ეს გზავნელი რომელიც საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებიდან იყო ეს დღევანდელი არ არის ჯერ კიდევ სოროსი ახსენე თქვენ და თვარწები 98-19 წელს იყო ჩატარებული კვლევა საქართველოს აინტერესებდა სოროს რა სიმდიდრეს პროტა საქართველოს და ეს მინიმალური კვლევებით რაც მაშინ 3 ტრილიონ რაღაცა ზედა 3.6 მილიარდი აღმოჩნდა რა ონიქ არისო სიღრმეებში წასული თან არასაბაზრო ფასებზე იყო საუბარი ეხლა აქედან გამომდინარე ჩვენ ვამბობთ რომ ის თავისთავად ინფორმაცია რომ გაჟღერდა ასეთი ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის იმიტომ რომ აი კოვედე საუბრობთ ის სახელმწიფო არ არისო კი ბატონო მაგრამ ერთ-ერთი უმდიდრესი კუთხე არის ერთ-ერთი უმდიდრესი რეგიონი არის ხო მილიარდელების ქვეყანა არის და მთელი მსოფლიო იქ ჩადის და თავისთავად ეკონომიკური ზონა ჩვენ იმაზე მეტი სიმდიდრე გაგვაჩნია მაგრამ ერთი წუთით მაგრამ არის ასეთი მიდგომა რომ იმათ ნება დართეს რომ გამდიდრებული იყვნენ და ჩვენ ნებას არ გვთავენ მაგრამ აი სწორედ ეს აღიარებითი ჩვენება რომ საქართველოს ფორმა ჰიდრორეცეპტ რომ დიდარი ყოფილა რომ ესე იგი მოუწოდებენ ინვესტორებს რომ ჩადონ მიტომეთ ჰიდრორესურსები ნიშნავს აღმოსავლეთზე გავლენას იმიტომ რომ აღმოსავლეთი უწყლობით იხრჩება და ჩვენ წყალში ვიხრჩობთ ხო ეს არის ყველაზე არა ნავთობია დღეს წამყვანი არამედ წყალი არის ჰიდრორესურსები არის თავად თუ ვინმე გამეორების საქართველოს არ გვაძლევს ეს არის რუსეთი რომელმაც სისხლი გასაგები არის ხო ჩვენ მოსახლეობას პოლიტიკური გაიხუმრეთ ახლა თუ გეოპოლიტიკურად მაგრამ ესა გვაქვს პრობლემა არ გინდა სერიოზული მსჯელობა და რა რუსულად ამბობ და რა ვქნა ახლა გეოპოლიტიკური მდებარეობა ერთ-ერთი უნიშნელოვანესი სწორედ ეს არის ყველაზე მთავარი საქართველოსთვის და უფრო მეტი შეიძლება თუ მისი კაპიტალიზაცია მოხდა საერთაშორისო პოლიტიკის ჭრილში შესაძლებელია რომ უფრო მეტი რესურსები მარტო ამემართულებით მარტო აბრეშუმის გზა მარტო ამ სატრანზიტო მაგრამ ჩვენ არ გვინდა რომ მარტო ხიდი და დერეფანი ვიყოთ ჩვენ გვინდა რომ ქვეყანა ვიყოთ აბსოლუტ გეთახვევი და განვითარებული ქვეყანა ვიყოთ და მდიდარი მოსახლეობა გვქონდეს და მდიდარი ქვეყანა იყოს და ტერიტორიულობა ყველაფერი შესაძლებელი არის და ჩვენ იმედს კი არ ვაძლევთ მოსახლეობას, უბრალოდ ჩვენ ფაქტების კონსტატირებას. უბრალოდ თავრობამ უნდა მოინდომოს და მოსახლეობას უნდა გააჩნდეს შესაბამისი განათლება და კულტურაც უნდა იცოდეს, ვის მისცეს ხმა, რატომ მისცეს და უნდა არჩევდეს, რომელი არის შესრულებადი პროგრამა რეალური და რომელი არა, რომელი გამოიყვანს ჩვენს ქვეყანას კრიზისი და რომელი ვერ გამოიყვანს და მარტო სკამებზე ფიქრობთ. პატარა რაღაცის ჩართვა მინდა გავა. ამ სააკაშვილის პერიოდში ერთი ესეთი თეზა იყო რომ პოსტინდუსტრიალურ სამყაროში ანუ პოსტ საწარმო სამყაროში ხო საქართველოს წარმოება რა თქმა უნდა ტურიზმი იქ ისა ესაც ამპაცუმპა და ხინკალი და გავდიდებით და გავწყინდებით უზბეკეთშიც კი უზბეკეთიც კი აცივარს უშვებს კონდენციონერს უშვებს იქ ჯიპები საწყობა დაიწყე შევროლეთენ კიდე ვიღაცა რა წინა გადაცემა სანამდესაც საქართველოში მთლიანად არ მოსპეს საწარმო პოტენციალი და მაგალითად მანქანა ჩენებლობაში ხო მანქანა ჩენებლობაში საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე იყო პოსტ სოციალისტურ სოციალისტურ სივრცეში ჩვენ თვითმფრინავიდან დაწყებული შახტის მაღაროს მექანიზმები დამთავრებული ყველაფერს ვაწარმოებდი სანავეს ჯართათ არ გაზიდეს სანავეს ყველაფერი არ ჩაკლეს აი ახლა დარჩა მიწა დარჩა წყალი და ახლა იწებენ ჭიქ-ჭიქს იმაზე რომ აი თურმე ქართულებს წყალი ჰქონდეს დაკამდე არა ჰქონიათ
Hai, mica, kacu, modi, saj... Sarukatesu, ratsaris, borjo, mi nabeglavi, sajelme, ჩვენა საუკეთესო. Გია, რა შეიძლება, გელა, აი ამ ვიღაცა გამდიდრდეს. გელა, ხა მე თვითონ მანქანამშენებელი ვარ და მაქსაკითხებში ვერ ყვევი. ეხლა რა შეიძლება? კარგად გავსვათ, მაშინ ბატონი ირაკლი ჟორდანიას მცდელობა მრეწველობის გადარჩენის, ანუ საერთოდ სამინისტრო არ ბატონო. ეხლა რა შეიძლება იგივე დაუშვათ ამ თანამედროვე ტექნოლოგიების განვითარებას, ამას დრო ჭირდება. დრო სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოება და ჩვენ მოსახლეობა ძალიან ცოტა აქვს, იმიტომ რომ ბანკები ფაქტურად თავის მოაჭრიან და გარბიან, იმიტომ რომ ბანკებსაც გაურბიან, იმიტომ რომ სადაც ნახავენ ხოლმე გარბიან. გარბიან როგორ ბანკებისაგან თავი დაიცვან, იმიტომ რომ ჩვენი სახელმწიფო და მთავრობა ვერ იცავს ჩვენს მოქალაქეებს ბანკის ვალებისაგან. აქ ფორს მაჟორული სიტუაცია არის და ეს უნდა იყოს ვინც იხდის ხელი შეუწყოთ რომ გადაიხადოს. შეიძლება 1000% შეიძლება 1000% იყოს გადასახადები. ეგეც კანონმა უნდა დაარეგულოს. ეხლა რა შეიძლება დაუშვათ ტექნოლოგიას. ვიმუშჯი და ვიგაცებ. შეიძლება რა შეიძლება ეს რაღაც საკრედიტო ორგანო 1000% გადასახადი. რა შეიძლება 260%. მთელი ევროპა 3-4%. ჰა ჰა 10% ბერია, წელიწადში. ხო. ეს ერთჯერად 10% დამნაშავეო. მაგრამ გელა ერთი წუთით რა დავამთავრო და რაც შეეხება ამ ტექნოლოგიებს და ქარხნების და მრეწველობის განვითარებას, ამას ჭირდება დრო. და აქედან გამომდინარე პირველი ამოცანა ჩვენი მოსახლეობა გამოიყვანოთ ამ მდგომარეობიდან, რომ ეკონომიკური ბიძგი მივცეთ, ეს ერთი. და მეორე, როდესაც შესაბამისი რესურსები გაჩნდება, ჩვენ შეგვიძლია გამზადებული ქარხნები, რომელიც არ არის ძალიან ძვირადღირებული ავტომატური, ის არის მოდულური. ამის გაკეთება შეიძლება მაქსიმუმ 6 თვეში. მე მეგონა, როცა ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, რომ 300 ქარხანას აოშენებდო, ის აშენება კი არ იყო საჭირო. ჩამის ატანი იყო 300 მოდული და ერთი მოდული ერთ რაიონს თავისუფლად ეყოფოდა, რომ სოფლის მეურნეობის პროდუქტები რატომღაც ეგარ გაა. არა, არა, პირიქით, თქვენ სიმაზე ბატონო. მე ჩემი დამოკიდებულება გამოხატეთ, ახლა არაფერი არ მომხდარა. გავქნა ახლა სიტყვა ჩავთოთ 1-2 მეც მათქვევინეთ რა. შეიძლება რომ ასე ჩუმად ვიჟდე. ახლა რუსია საქმე ძინა გადაცემაში და იმის ძინაში ცვილაპარაკეთ, ლაი სამინისტროების მიხედვით მე თქვი უნდა გაკეთებულიყო ეს კონცეფცია რა, ამ დარგობრივი კონცეფციები. უფრო მეტიც უნდა გაკეთებული ეკონომიკური კონცეფცია ქვეყნის. 10 ის არ გაკეთე, 4 წელიწადია ხო ის ყოფილი ეკონომიკის მინისტრი, დღეს არის პრემიერ-მინისტრი. კონცეფცია არა გვაქვს, არა თუ დარგობრივი, არამედ მთლიანად ქვეყნის. გავაგრძელოთ ახლა ჩვენ 1-2 სიტყვა ვთქვით აქ, რომ ევროპის ბაზრის ათვისების მიზნის შესწავლის მიზნით თუ ხართ ეკონომისტები, წადით შეისწავლეთ რა როგორ გავაკეთოთ რა. აქ მენუკი მას ჩვენ ვიცით როგორ გავაკეთოთ. მენუკი მასწავლეთ, წადით და გააკეთეთ. ამის დიდი ბედნიერი დიდი ცოდა აჭირდება, მაგრამ ძალიან კარგად ვიცით რა. ეგ არ ეგონოთ რომ ვიღაცას რომ ჩვენ პროგრამა არა გვაქვს მოქალაქეებს, არ ვიცით ქვეყანა როგორ განვითარო, ჩვენ განვითარებულია. დიდი ბედნიერება შექმნეს 4 დეპარტამენტი და 4 დეპარტამენტში ხა ამდენ ადამიანს დაასაქმნინდა პრემია. რამდენს ხო რამდენს გამოწერდა ხო წარმოგიდგენია, მაგრამ ორი თვე გავიდა და კონცეფცია მომიტანეთ მეთქი ბიჭებო ბაზრების ათვისების. არც ეთ ხმა რა მოვია ზიანი ვიღაც ხუმებივით. ფაქტობრივად ამაზეც პასუხი უნდა არ არსებობს დარგი რომელზეც პასუხი არ უნდა მოეთხოვოს. როგორც სააკაშვილს ისე არ დალია. სანამ პრეცედენტი არ შეიქმნება რომ საქართველოში სამშობლო ზღალაძე რეალურად აგებინე პასუხს და ცხვირიდან ანთხევი ზამ მიმართულა საქმის გა ეხლა სერტიფიცირების საკითხი აღვე კვირაში შეიძლება 2 თვეში ერთხელ რომელიღაც ერთ დარგს დაუშვათ ნიორზე თუ ლეგზე შეიძლება სერტიფიკატი გადმოაგდებინონ ევროკავშირს და აჰ აი თავისუფალ ბაზარზე გავედით. ესე რომ გაგზე 5000 საქონელზე მიცა პირდაპირ უკრაინას ევროკავშირი. მეს პოლიტიკური საკითხია, როგორ შეიძლება თითეულ იმაზე სერტიფიკატები და ლიცენზიები დაცო. ეს ნაგან შეიძლება 1000 არა 1000 წლეული გაგზელდება ეს ამ პოლიტიკური საკითხი. ნაგავს თუ შეიძლება ნარიგედია და არ გაიგიდება კონკურენცია და დაუპირისპირებელი. ამიტომ ვახსენე კიდევ როგორც ეგრე არის ამიტომ ვახსენე კიდევ ამიტომ ვახსენე ზოგადად ლობიზმი და საინფო ინფორმაცია ინფორმატიულობა ქვეყნის და მისი ინფორმაციო პოლიტიკა ზუსტად ამაშია საქმე. ამაზე მქონდა საუბარი, ხო? აი ეს არის თავი და თავი. დანარჩენი უკვე მე შედეგები არის, რა ჩვენ
ხდება. Ай титул მოქალაქეს დღეს თუ ჩვენ არ მივეცით აი თავისი რაღაც პატარა ბიზნესი წამოწყების საშუალება, ანუ თუ ვერ შევქმენით წვრილი და საშუალო ბიზნესი ქვეყანა განა. მაგაზე ლაპარაკობთ, უზარმაზარი შედეგი არ ჩანს. უზარმაზარი კლასობრივი დისპროპორცია. ამაზე დაიწყეთ ჩვენ საუბარი. წინა გადაცემში ინტეგრაციული პროცესები უნდა დაიწყოს საზოგადოებაში და ეს უზარმაზარი სხვაობები სწრაფად მოისპოს, იმიტომ ხაზარაძეების ასეთ 3 5 10 ოჯახის არ უნდა იყოს საქართველოს 400. არ არის უცხოელი. ხაზარაძეს არის ხაზარაძე და ჩემთვის არის ის გაჩეჩილება და ჩემთვის ხაზარაძეს ვიცარია და ჩემთვის არის რამდენი მილიონერია. გინდა ის იყოს სააკაშვილი და ჩემთვის არის სხვა დანარჩენები რა. და ეხლა დავამთავრებ რა. დავამთავრებ რა. აი ზუსტად ამ თემებზე მეგონა შეეკითხებოდნენ ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, როდესაც დაუშვნენ ბატონ პრემიერ-მინისტრს, რომ ამ დიდარ ქვეყანაში რატომ არის გაღატაკებული ხალხი და რატომ არის ფაქტობრივად ევაკუაციის მოთხოვნა ყოველდღიური. მე შევეკითხები თუ შევეკითხები. ევაკუაციის ყოველდღიური მოთხოვნილება ქართველ ერში, რატო ჩამოაყალიბეთ თქვენ ასეთი ბინძური სახელმწიფო? ყოველ შემთხვევაში ბოლო 4 წლის განმავლობაში რა თქვენ ვალდებულება ჰქონდათ, რომ იმ ინერციიდან გამოსულიყავით ელემენტარულად? თქო რა სააკაშვილმა და შევარნაძემ დატოვა თუ კი განსხვავებული? თუ არ და შენ მე თუ მკლავ, შენ ჩემი მტერი ხარ. რა მნიშვნელობა აქვს ეხლა მოიქცევი ისე როგორც არქიპო სეთური და ადამიან შიმშილით მოკლავ? მე 13 მეორე, მეტყვი არ აღხსენი მაინც რას ნიშნავს? მე გადაცემა ანუ გაღატაკება არის მართვის ერთ-ერთი მექანიზმი ადამიანის. ეხო მაგაზე ვილაპარაკეთ საერთოდ? მაგას ვაუ ართმანეთში დაპირისპირე. ხო და არქიპო სეთურის ესე იგი მშიერ ადამიანებს შემდეგ ერთმანეთს უცხო წაუსევ და როდესაც ძლიერ და საუკეთესოდ უკანასკნელი მის ძვლის გადაგდების გულს ადამიანი ადამიანს გაიმეტებს. ეს არის უბედურება. ჩვენ სწორი პოლიტიკური ხედვები გვაქვს, ჩვენ ვიცით რაც უნდა გაკეთდეს ამ ქვეყანაში სამწუხაროდ. ჩვენ არა გვაქვს ძალა იმის, აი ეს ძალა კი შემთხვევით არ არის. არა, მე აქვს, არა. შემთხვევით არ არის რომ ელიტა შემეშალა სიტყვა მაპატიერი არის. საუკეთესო ნაწილი განდევნილია მართვიდან. არა, აქ ფსევდო სელექციის სამწუხაროდ ჩვენ არა გვაქვს ერთი რამ გვაკლია, იმის როს აქ დღევანდელ ბინძურ საარჩევნო გარემოში ასე თუ ისე ოპერირება მოახდინო, ამას ჭირდება გარკვეული ფინანსები, ხო? ჩვენი ტელევიზიაც ეს არა დამახასიათებელია. ჩვენი საინფორმაციო საშუალებები მთლიანად მკვდარია. მოდი თქვა, საიდან ფინანსდება ეს რუსეთის ფულია შემოსული თავის დროზე? ზოგი ჩვენი ჯიბიდან წართმეული რომ დასავლეთის ფული რომელია? აი დასავლეთის ფული არის. რომელ ტელევიზიას მიცა დასავლეთმა ფული? ვაიცა ბატნოგი. აბა ერთ ტელევიზიას გამიხარდება მართლა სხვათაში. ხო შეიძლება გაგიკვირდეთ ოღონდ თუ ნახავთ შეერთებული შტატების მიერ გაწეული დახმარება და დაგეგმარება. გრანტებს უკვე არ ყოფს. და გრანტებს ხო არის? არა, ეს რასაკურველი, ეს გრანტი ფული ხო არ არის? იმას მე ტელევიზიებზე ვაქვს. აი გრანტები მაგალითად რუსთავი ორს ვალსროს ჩუქნიან რომ აი ეს შენი ფული არ ჩუქეს მე რე. არა, მე რე კიდე მოდი ეხლა მას რაღაცა რო სჭირდება გრანტი. რატო და ჩვენ USAID-ი რატო არ ეხმარება ახალ საქართველოს? არა, არა, არც დაეხმარება. რატო? არა, ჩვენ ადგენა დახმარება, აქედან გამომდინარე დახმარება იმას ნიშნავს რომ იმათ იმაზე უნდა მე რე იცეკო. არა, რაცო შეიძლება აიღება. ერთადერთი. მე პირდაპირ ტელევიზია და ეს არის 50 მილიონი იყრება პირველ აღში, რომელიც არ არის ებობს ეგეთი ტელევიზია რა. მე ჩვენგან ამერიკელებსგან რა დახმარება მინდა, იცი? აი ზუსტად აი როგორც გამჭირვალეობას ითხოვს სხვადასხვა სფეროებში, აი სად მიდის ელემენტარულად გამჭირვალე დაგვანახოს პირველ არხზე წასული ფული და რა მდგომარეობაშია ჩვენი სიტყვის თავისუფლება? აი რეალური კვლევა დამიდოს ოღონდაც. აი რეალურ კვლევასთან დაკავშირებით ერთი და დავამთავროთ რა, ძალიან გადავაჭარვე. უბრალოდ აი ხა გელას მინდა ოპასოხო. რაზეა ეს საუბარი? საუბარი არის იმაზე, როდესაც მილიონერი მედია საშუალება აქვს, ხო ის სამწუხაროდ მხარე გამოდის, იმიტომ რომ ბიზნესი არ არის. ხალხს აუცილებლად ვერ ხვდებიან ესენი ამ მექანიზმს. ესე იგი, ხო და ეხლა მაგას ვამბობ რა, და გახსოვთ თქვენ სიყოლას მოსახლეობის უდესი ნაწილი ხებულობდა სატელევიზიო სიგნალ ჩოვლებრივი ანტენით. და ეს იყო და ამაში ჩართულები იყო და ძალიან დაბალი გადასახადი იყო. თვეში რაღაც არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში 10000-ობით არიხდიდნენ რა, მისაღები ფასები იყო. ეხლა მულტიპლექსი გახადეს კერძო.
Multiplexi, Shiro Chajde, and Cyprus, Daurik, Vitor Mosaklova, Daurik, Ra, Merekidia, Gachere Mosaklova, Tana Chenigido, Pulsaketes, Perez, Egor Magada, Samagat, Hoda. Ekla, Iko Chajde, Atiatas, Larza Meti, Unagada, Tetvetiatas dollar, and then at Tetvetiatas dollar. Hatarmo with the Asian Rachter, Tetvetiatas dollar, Unagada, Zim Television, Romeris, Kermuko de Baseva, Sagoga de Basa, Vimto Kero, Karira Gaikatos, Raga, business error. Business year, Utskochi, Tres Bedi Aris, Hamgator, Sasholo Penari, Mosaklova, Skidolunariano Bargachina, Luis Arikla Bazari Aris, Zalem, Sire Motsulobis, Andros, Milliardis Karjavin, did it is a home, Media Sasholo. I am situatioshi, round the Gaka to Sakhovsi, from the Gaka to Sky, make her to Sakotravicina of the Garamara. Shays Hidos, is multiplexes, Ragas, Adausha, Asu Gada Sarai, who is Sasaki, Aris, Ekukas, Sakasaki, Მოსახლეობის 85% სარ აქვს კულტურა, ინტერნეტის მოხმარება და ბევრს ინტერნეტი არ აქვს. აქედან გამომდინარე უკვე ლაპარაკი სიტყვის თავისუფლებაზე, პრესის ნაირფეროვნებაზე, დემოკრატიული ინსტიტუტების რაღაც არის სისულელი და აბსურდი. დღეს არის დემოკრატია აქაც და სხვაგანაც იმათვის, ვისაც ფული აქვს. Visas Pulera, Imat, our democratia, our citrus, our supplement, the Hadavit, Kalashule, Hadao, the Gortelevisia, Sevis, Akhushit, Sazogadova, Shesara, the citrus, our supplement, Rosa Hadao, Citrus, our supplement, Rosa, principal at Sauboda, Kerry's interest, Sepsa Korabada, Amguma, the Samapon, the Dawan Tauro, Tamton, the Batnogia, Visas Pulera works, or what Gilseba works. Daud, the Tetman, its words. Ვისაც ფული აქვს და ღირსება არ აქვს, ან ღირსება იყიდოს იმ ფულით, ან ის ფული დააბრუნოს იმათვის, ვისაც ღირსება აქვს. Მაგრამ ღირსება არ გაყიდოს, ვისაც ფული არ აქვს. Ამასთან საუბარი იყო ასეთი რაღაც, წავიდა კამათი და მე ვთქარი, იმ კაცის არ მესვის ვეთქი, სამშობლოს რო ყიდის, უკეთესი რა უნდა იყიდოს ვეთქი, რა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სამშობლოს და ნამუსის გაყიდვის შემდეგ უკეთეს ვერაფერს ვერ შეიძლება. Მე ბახალისებდა ბატონორამას ის გარე ყოველი ახალი თანამდებობის მერე ახალი ცოლები რომ მოყავდა თქვენ ზოგიერთებს რა ეს განსაკუთრებულად მახალისებდა და მათ ასე ვთქვათ კლასზე მეტყველებდა ასე ბატონოგია კარგი რაღაც კარგი სიტყვები თქვი დასასრულისთვის უბრალოდ ასე უნდა იყოს რა ჩვენი ვალი აქვს ჩვენ არავის ვალი არ აქვს სერიოზული ვალი აქვს ჩვენი და ის თუ ვინმე დღეს ფული არ აქვს თქვენთანაც ამას როგორც თქვენ სისუსტეს კი ნუ განიცდით. Იცოდეთ რომ ეს შემთხვევით არ არის და მთელი სისტემა აწყობილია ფული არ არის ფული ამბებდე საკუთარს არა ფულზე არ არის ფული არ ჭირდება არც არაფერი შეარდება და მქონდეს შანსი იმის რომ მე ჩემ შვილებს ღირსეულად ვიწყორო და კარგად გავზარდო და შემხნელი ვიყო ადამიანი ჩემი გონების გამოყენების საშუალება მივცე ჩემ ქვეყანას მეც გამოვადგე რაღაცაში და რაღაცა ფასეულობა შევხვდი მეტი რაზე არის ხო აქ იმაზე არ არის ვიღაცა ვიღაცის ჯიბიდან ფული ამოაცალო და თავი ჯიბეში საზოგადოებისთვის დავამთავრებ და აქ იმაზე არა გვაქვს ჩვენ ლაპარაკი ვიღაცას ჯიბიდან ფული ამოაცალოთ და ვიღაცას ფული წავართვათ ეს არის ბოლშევიკები არ მე ვამბობ იმას რომ მოიპარე ძმა რობინ გუდი ჩაკეთებდა აშენ მოიპარე ძმა დაგიდგება დაგიდგება ხო არა დაგიდგება დრო დაბრუნების და ჩვენი მოვალეობა რომ ეს დრო სწრაფად დადგეს იმიტომ რომ ყველაზე დიდი შეურაცხყოფა ჩემთვის არის როცა ჩემ ჯიბეში აქვს ხელი ჩადებული და ფულს პარავენ მე ესეთი არც მეგობარი მინდა არც შინაური მინდა არათუ ვიღაცა განსარი და სხვა ეხლა ბატონიო რატო არ მემიქრება 4 მილიარდი ამოგვაცალა აპირონებამ 4 მილიარდი ერთი პატარა პრემიერ მინისტრის ხელმოწერით ანაკლი სპორტიდან ინვესტიციის სახით ხო არ გამალავ არ ემახსოვრებო ხო პროკურატურა შევიდა პროკურატურაშია საბუნდა შესულიყო მე გეუბნებით რომ პასუხი მოეთხოვებათ ამ თავის დროზე იმიტომ რომ უსინდისოები არის როცა 6 მილიარდი ნახევრიანი პროექტია როგორ შეიძლება ვიღაცა შეიძლება რაღაცა სხვა სამართლებრივი და მეორე პროექტი ეს არის შავი მარგალი ეს პროექტი რომელიც დროზე უნდა გადაწყვიტონ ახლა თუ აფიორა 5 მილიარდ დოლარ 5 მილიარდ 100 მილიონ დოლარზე საუბარი ხო სამრეწველო ზონის შექმნაზე ბათუმის ახლოს იქ 150 მილიონი
მემგონი დემური მონაწილეობს გიორგი ხელიძე მან ასა. კი, მაგრამ რამდენად რეალურია? არ ვიცი, რამდენად რეალურია, სახელმწიფომ უნდა გადაწყვიტოს 150 მილიონს, ესე იგი, ეგრეთ წოდებული. არ ვიცი და რატო ლაპარაკობ? რაში არ ვიცი, ადამიანი იყო და პრეზენტაცია მოახდინა ჩვენტელე ეთერში და მე რაღაც რაში არ ვიცი. არ ვიცი რაღაც ახალზე ამბობდა. არა, 5 მილიარდიანი ყოველ შემთხვევაში ასეთ განცხადებებს აკეთებენ. ამას ჭირდება ესე იგი დროული რეაქცია სახელმწიფოს მხრიდან. თუ ტყუილია და ესე იგი ვერ აკეთებენ ამას, მაშინ გამოჩნდება რომ ტყუილია. თუ არა და ის 150 მილიონი რომელიც საგარანტიოდ უნდა დარჩენოს და სახელმწიფოს იმ მიწაში დარჩება და ამით დამთავრდება ხო 150 მილიონი დამრჩება მე. ანუ ეს საკითხიც არის გადა საწყვეტი და ორი თვის განმავლობაში სახელმწიფო ამას არ აკეთებს. აი ეს ორი პროექტი თუნდაც რომელსაც ხედავთ რა გეთ ჯიბიდან გვაცლიან და ფაქტობრივად შემოსავალი არაფერია. აი ამაზეა საუბარი რა დანარჩენი თქვენზე მიმინდვია იმედია კარგი გადაცემა გამოგვივიდა და რა ვიცი სხვა გადაცემა. და ბევრი ვიკამათეთ რა თავარია ერთად გავიმართოთ და არავისი ჩვენ ვალი არ აგვაქვს. ჩვენი ვალია. ახალგაზრდებო კიდევ დამავითა თქვენ გვერდითა ვარ, თქვენი ინტერესები დამცველად ჩამთვალეთ, ეს დაფხავებული ეს არის სისტემა. ნუ გამოვაყენებინებთ. ხო, ეს სხვა საქმეა. საკუთარ გულწრფელობას ვიღაც ვიღაცებს, მეორე მხრივ აბსოლუტურად მართალია ეს მოთხოვნა, რომ დღევანდელი განათლების სისტემა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. ჭეკლასის არის, ეს არის თაღლიტობა, ყულად გახდევინებენ რეალურად. ფაქტია, ფულს ახდევინებ იმაში, რომ არასწავლობ და ფულს აკეთებ და ყველაზე მომგებიანი ბიზნესი ყოფილა. სტუმენტსა რა? კი, უნივერსიტეტები სადაც ფულშეულობენ იმაში, რომ სტუდენტებს არასწავლებენ. თელ ევროპაში უნივერსიტეტებში დაამთავრებ გადაცემა. დიდი მადლობა სტუმრებისათვის, უფრო დიდი მადლობა. დაამთავრებ და მე თქვენ აგძებ. არა, არა, შენ უბრალოდ დაშლა არ მოშლის. დიდი ბოდიში ცოტა გაგვიგზავნა, მაგრამ მე მგონი კარგი გადაცემა გამოგივიდა და მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო. კარგად ვამდებოდით.